ეს არის საკვები, ლოცვა სულ თქვა არის. საკვების გარეშე შეიძლება 40 დღე იწოცხლოს ადამიანი. ეს არის ყველაზე ესეთი ზღვარი, მაგრამ სუნთქვის გარეშე არის ყველაზე დიდი არის 13 წუთი. მე მოკვდები. ხედავთ, ანუ თუ წმინდა წერილი არის ჩვენი სულიერი საკვები, ჩვენი სუნთქვა სულიერი არის ლოცვა, ლოცვის გარეშე ცხოვრება არ შეიძლება, მაგრამ ლოცვაც არის და ლოცვაც. კარგია რომ ეკლესიაში გვაქვს ლოცვითი ქსელი. კარგია რომ ეკლესიაში გვაქვს ლოცვითი ჯგუფი. და კარგია რომ ჩვენი ლოცვითი ჯგუფი აქტიურები არიან, ისინი გუშინ წინაც იყვნენ სამსახურებაზე შეკრებილი, იმ დღეს ამოვედი ეკლესიაში, აქ მახარებლური ჯგუფი იყო შეკრებილი, აქ თაყვანსცემდე ღმერთს და ლოცულობდნენ, ეს ძალიან מחარებს და ძალიან მავსებს. მაგრამ არის რაღაცეები, რაც ცოტა სხვა მხრიდან უნდა დავინახოთ. ჩვენ გვაქვს ლოცვით საჭიროებები ეკლესიაში დაბეჭდილი, რომელსაც ვიღებთ და ვარიგებთ და ყველა გაერთიანებული ვლოცულობთ ამ საჭიროებებისთვის. მაგრამ აიღეთ მოდი ჩვენი ლოცვით საჭიროებები, გუშინ გამახვილა ღმერთმა ამაზე ყურადღება. და ნახეთ ჩვენს ლოცვით საჭიროებებში. ღმერთო გვაკურთხე, ღმერთო სამლოცველო სახლი მოგვეცი, ღმერთო ეს დაამშვიდე, ღმერთო ეს გააკეთე, ღმერთო გაგკურნე, ღმერთო შეგვეხე, ღმერთო ფინანსური წყაროები გამოგვიჩინე, ღმერთო ეს რამდენი პუნქტია იქ 12 თუ 13 პუნქტი არის. ყველა პუნქტი არის სათხოვარი და არც ერთი პუნქტი არ არის ლოცვით საჭიროებაში, რა გინდა რომ გავაკეთოთ ჩვენ. თითქოს ჩვენ ღმერთს ვეუნებით, რომ ღმერთო, მოდი ახლა იტრიალე ჩვენ სირგვლივ და გაგვიკეთე ეს ყველაფერი. ჩვენ კიდე ვიჯდებით. მაგრამ მე ვფიქრობ ძალიან ლოგიკური იქნება თუ ჩვენი ლოცვები, დიდი წილი ჩვენი ლოცვებისა იქნება ღმერთო, რა გინდა რომ გავაკეთო. და როცა დრო დამრჩება კიდე ამის მერე, ეხლა დამეხმარე რომ ესენი იყოს ჩემს ცხოვრებაში დალაგებული. იმიტომ რომ ბიბლია ამბობს ასე, როცა ეშმაკმა გაიყვანა ქრისტე უდაბნოში გამოსაცდელად. როცა აიყვანა მეხსეულად, აიყვანა მაღლობზე და მეხსეულად აჩვენა ქვეყნიერების მთელი სიმდიდრე და უთხრა რომ ყოველივე ეს მე მაქვს მოცემული და ჩემია. და თუ დამხობილი მცემ თაყვანს, შენ მოგცემო ყველაფერს. პასუხი რა მიიღო ქრისტესთან? უფალ შენ ღმერთს ეცი თაყვანი პირველი. და მას ემსახურე. ჯერ არ უთქვამს მას, რომ იცი უფალს ემსახურე და მას ეცით აყვანი. უთხრა რომ უფალ შენ ღმერთს ეცით აყვანი. და მას ემსახურე. პირველი მსახურება, რომელიც არ გამომდინარეობს ღრმა თაყვანის სემიდან, მსახურება არ არის. ადამიანმა შეიძლება იმსახუროს ერთგულადაც დროებით. ადამიანური ამპარტავნებიდან, ადამიანური სიამაყიდან. ადამიანმა შეიძლება იმსახუროს კარგ ხარისხში. აკეთოს კარგი საქმეები. მაგრამ თუ ეს მსახურება არ გამომდინარეობს ღრმა თაყვანის სემიდან, უფლის შემეცნებიდან, თუ იცი თაყვანის სემა სიმღერა კი არ არის. თაყვანის სემა არის შემეცნება ღმერთის სიწმინდის და მის წინაშე დგომა. და თუ ეს არ არის ჩემში გახსნილი, მე შეიძლება ვიმსახურო კიდეც, ერთგულიც ვიყო, მაგრამ ეს დროებითი აიცო. არ გინახავთ ბევრი კარგი ადამიანი ქვეყნიერებაზე? აი კარგი ადამიანი რო არის? აი ძალიან კარგი ადამიანია ბუნებით. დადებითი. სწორს აკეთებს. მე მაგალითად ერთ პიროვნებას ერთი მეგობარი ყავდა საჩხერეში, როცა ვცხოვრობდით. როცა იქაურ ეკლესიაში მსახურობდით. და რომ მოვიდოდა ხოლმე ეკლესიაში, მოდიოდა ხოლმე ჩვენთან. იცი რა შეეუბნებოდნენ ხოლმე? აი ერთი ნაბიჯი გაგაკლიაო. ერთი ნაბიჯი. ეგ მარტო ერთი კლიენტი აღიარო და მოინანიო. სიო დანარჩენი უკვე არ ვსვა, არ ეწევი, არ არიგინები, არ მრუშობ, ასე არაკეთებ, ისე არაკეთებ, მაგრამ თქვენ რო იცოდეთ, ნებისმიერ ცოდვილზე დიდი უხსკული იყო მასსა და ღმერთ შორის გამტკიცებული. მიმტკიცებდა რომ ლაოძი ღმერთის სულით იყო ავსილი და ქრისტეზე მეც ლაპარაკობდა ღმერთზე. იცი, ზოგს გონია თუ რაღაცას, აი თუ არ ვსვა, არ ვეწევი და არ ესე არ ვაკეთებ, ამით კარგს ვაკეთებ. რა თქმა უნდა, კარგი არის ახლა თუ შენ თავს არ იზიანებ. მაგრამ ნუ გგონია რომ ეს რამეს ნიშნავს ხვთვის წინაშე. ქრისტემ უთხრა: უფალ შენ ღმერთს ეცი თაყვანი. ანუ ჯერ ადრეც თქვი ეკლესიაში ბოდიში აზრი გაუწყვეტე. ებრაელი ადამიანის სოფლო მხედველობა ძალიან განსხვავდება ეგრეთ წოდებული წარმართები, წარმართი ადამიანის მსოფლმხედველობისგან.
საერთოდ წარმართი, წარმართი ეგრეთ წოდებული წარმართული სამყარო ღმერთში ხედავს ასე, აი წარმართული რელიგიები როგორ ვითარდებოდნენ. საიდან მოვიდა მსხვერპლშეწირვა? აი როგორც საქართველოსია ცხრების დაკვლა, დღეს მადლობა ღმერთს, ნელ-ნელა მიდის და ძალიან ბევრი კრიტიკა იწერება ამაზე, იგივე ლომისობაზე, სავსე არის ხოლმე სოციალური ქსელები, რომ რა ვანდალიზმია, რა საზისხრობა არის ეს სისხლში მორწყული სამყარო. ძან ხელა სისასტიკე არ ათასობით რაღაცას აკეთებენ და გონიათ ამით რამეს წირავენ, ბიბლია ამბობს რას ისინი წირავენ, ეშმაკს წირავენ. და მადლობა ღმერთს, რომ ეს დღეს ამის კრიტიკა არა მარტო ჩვენგან, არა მარტო სხვა ეკლესიებიდან, უკვე თვითონ ისტორიულ ეკლესიაშიდაც ისმის. და ეს ძალიან კარგია, მაგრამ საიდან მოვიდა ეს, არ გაინტერესებს? საიდან დაიბადა ეს ყველაფერი? იმიტომ რომ წარმართულ სამყაროში იყო ასეთი რაღაცა, რომ როცა ხედავდნენ და აკვირდებოდნენ, რომ არის რაღაც ზებუნებრივი, რომლის გაკონტროლება შენ არ შეგიძლია, ამიტომ უნდა აკეთო რაღაცა, რომ როგორმე მოისყიდო ის, როგორმე მოთაფლო ის, რაღაცა გაუკეთო, რაღაც ქთანი მისცე, რაღაც გადაუხადო, რომ იმისი კეთილგანწყობა მოიპოვო. და ის ესენი ამას აკეთებდნენ იმით, იმიტომ რომ სინამდვილეში მათინება რო ყოფილიყო, სულაც არ მივიდოდნენ იქ. სულაც არ გაიღებდნენ ამ სხვებს. მაგრამ ეშინოდათ ამას თუ არ გააკეთებდნენ, ძალიან ცუდი რაღაცები დაემართებოდა ისა ცხოვრებაში. ამიტომ წარმართი ადამიანის ფილოსოფია და მსოფლმხედველობა აწყობილია რაზე? ღმერთი არსებობს და რა მექნება ახლა მე მისგან? გასაგებია? ჩვენ ადამიანები სამწუხარო ჩვენ ამ კულტურაში აღვიზარდეთ. ამ კულტურაში აი ეს არის ჩვენში მემკვიდრეობით გვაქვს ეს მიღებული. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ადამის მემკვიდრეობა ვარ და ადამის შვილები ვარ და ადამიანები ვარ ხორციელად. და ეს გვაქვს ჩვენ მიღებული და ჩვენ ვფიქრობ, მაშინ როგორ გიახცენებ ღმერთს? კარგი, ღმერთი არსებობს და გამკურნავს ღმერთი? კარგი, ღმერთი არსებობს და ფული მექნება? რა მექნება მე აქედან? იცი რამდენ ადამიანთან მილაპარაკია ამაზე? ერთხელ ჩემს ძველ მეგობარს, რომელთან ერთადაც ძალიან დიდი მონაკვეთი ჩემი ცხოვრებისა გავატარე, ძალიან რთული დღეები გამოვიარეთ ერთად, ძალიან დაუმეგობრდი, დაუძმაკაცდით და გავიდა წლები და მე ქრისტიანე გავხდი. ერთხელ შევხდი და ვცდილობ აუხსნა, რომ მე ეკლესიაში ვარ. მე უხსნი, რომ მეთქი მე მოვინანი, ჩემი ცხოვრება შეიცვალა, ასე მიყურებს. ისე კარგიო, მეუბნები, თუ ხეირი აქედან მაგას რა ჯობია? ის კი ვერ გაიგო, რომ მე ჩემი თავი ჩემს უფალს ნუ მიუძღვენი და მისი მსახური ვარ და მას მინდა ვემსახურო. მისი გაგება იყო ასე, თუ ხეირია რატომაც არა? თუ რაღაცა გამოდის მანდედან, ნუ რა მშვენიერია, რა გინდა? ებრაელი ადამიანის ფილოსოფია ძალიან განსხვავდება. მაგალითად მოდი ავიღოთ პავლე მოციქული, როცა დამასკოში მიდიოდა ქრისტიანების დასასჯელად, მათ დასაპატიმრებლად. ეს არის მოციქულთა საქმის მეცხრე თავში მოთხრობილი. და უეცრად მოეფინა დიდი ნათელი, დაეცა ძირს, დაბრმავდა და ესმის ხმა: საულ, საულ, რად მდევნი მე? პირველი შეკითხვა რა დასვა მან? ეს არის მთლიანად აი ებრაული ფილოსოფია, ებრაული მსოფლმხედველობა. პირველი: ვინ ხარ შენ უფალო? ვინ ხარ შენ უფალო? ებრაელი ადამიანი, საერთოდ ბიბლიური კულტურა ეს არის. პირველი: მე მინდა შევიცნო თუ ვინ ხარ შენ. მე მინდა მოგიახლოვდე, მე მინდა შევიცნო, კიდე უფრო ახლოს გავიგო, უფრო მეტად გავიგო, ვინ ხარ შენ? ვინ ხარ შენ? მე ერთხელ ერთმანეთს ღმერთი ვიპოვეო. ღმერთი ნივთი არ არის და ღმერთი არასდროს არ დაკარგულა. როგორ უნდა იპოვო ღმერთი? ღმერთის პოვნა შეუძლებელია. და თუ კიდევ ღმერთმა განგიცხადა რაღაც, ეს იცოდე, ეს არ არის მისი სისავსე. ეს შეიძლება მე მილიარდები რაღაც ნაწილი არის მისი. ძალიან პატარა რაღაც, შენ პატარა რაღაცა აღმოაჩინე. ერთხელ ერთმა პიროვნებამ ზღვა ზღვიდან წყალი ამოიღო და ვა, ოკეანე ხელში მიჭირავსო. ისე მართალია, ხო იცი? რა თქმა უნდა, ის რაც ხელში აიღო ოკეანის ნაწილი იყო, მაგრამ მოდი სხვა მხრიდან შეხედე ახლა ამას. ოკეანე იყო, რაც ხელში ეჭირა. რა თქმა უნდა, ოკეანეს როგორ დაიჭერ ხელში? ასე რომ ჩვენ ყოველდღიურად ვეხებით რაღაცას, ყოველდღიურად ღმერთი გვიხსნის ძალიან პატარა,
და ჩვენ რაღაცას ვხედავთ მისას და გო ა ღმერთი ვიპოვე ღმერთი კი არ იპოვე შენ ძალიან ძალიან ცირე ნაწილს შეეხე მისას ღმერთი ამოუწურავი ღმერთი დაუსრულებელი დიდებულება არის ღმერთი ამოუწურავი ღმერთი დაუსრულებელი სამართლიანობა არის დიდება მის სახელს და დიდება მას ამენ ასე რომ ებრაელი კაცის სოფხელველობა ვინ ხარ შენ უფალო მე ეს მინდა განმიცხადდეს მე ეს მინდა ვიცოდეს ვინ ხარ შენ მე მინდა უფრო ღრმად გავიგო ეს ვინ ხარ შენ კი არ დაუკმაყოფილდე იმით რომ დღეს დავინახე რაღაცა და აი ეს ათია ღმერთი იცი ბევრი მა ქრისტიანმა ეს დააშავა ბევრმა ქრისტიანმა ღმერთი ჩაკეტა ყუთში და თქვა აი ესეთია ღმერთი და როცა მას რაღაცით შემოსაზღვრავ არასწორად იქცევი იმიტომ რომ შენ არ იცის როგორი ეს ნამდვილეში შენ იცი რომ კი ის ასეთია მაგრამ ის მარტო ასეთი არ არის მოდი შეხედე სამყაროს რამდენად დიდებულია სამყარო მე ძალიან მიყვარს National Geographic-ის და Discovery-ის ყურება. ძირითადად ბუნება არის ხოლმე. რამდენი სახეობის ფრინველი ყავს ღმერთ შექმნილი? რამდენი სახეობის ყვავილი აქვს? იკულევენ საუკუნეები, იკულევენ და ბოლომდე კიდევ ვერ მიდიან, რომ ახალი და ახალი სახეობებია თორმე. და გასაოცარი იცი რა არის? ახალი სახეობები დღესაც იბადება. დღესაც ჩნდება ახალი სახეობები. ეს კი არის რომ შეიქმნა და დამთავრდა და მეტი არა, დღესაც ჩნდება ახალი სახეობები. დიდება უფალს. ეს რაც მოწმობს, იცი? ღმერთი არის დიდებული, დაუსრულებელი მრავალფეროვნება. და ნუ იტყვი რომ ის ასეთია. იცი რომ ღმერთი ისეთი იყოს, როგორც ჩვენ ხშირად და როგორც რელიგიურ ადამიანებს წარმოუდგენიათ. მაშინ იქნებოდა, იცი როგორ? იარსებები და მარტო ყვავი. ამ კიდე მარტო რა აფთარი. მეტი არ ეს იქნებოდა ცხოველთა სამყარო. მაგრამ ღმერთი არ არის ასეთი. ღმერთი არის ისეთი, როგორც ის არის. და ჩემ ცხოვრებაში და ჩემ ცხოვრებაში მუდამ უნდა იყოს კითხვა, ვინ ხარ შენ უფალო? ვინ ხარ შენ უფალო? ვინ ხარ შენ უფალო? და მეორე კითხვა, კარგი, გაიგო პასუხი, მე ვარი ესო, ვისაც შენ დევნი უთხრა. ძნელი იქნება შენთვისო წვეთის წინააღმდეგ დარტყმა. იმიტომ რომ შენ რასაც აკეთებ ახლა, შენი ერთგულებით თუ წაიკითხავთ გალატელთა წერილს პავლე მოციქული ლაპარაკობს თავის თავზე ვინ ვიყავი მე იგივე ეფესელთა წერილში რაც არის ამაზე ლაპარაკი აი ბოდიში ფილიპელთა წერილში პავლემოს ვინ ვიყავი მე ვიყავი ასეთი ვიყავი ერთგული რჯულის მიხედვით უმციკლო მიცხნილი და ყველაფერი რასაც პავლე მოციქული აკეთებდა ყოფილი სავლე ყველაფერი იქიდან კი ისა კი არისო რომ ის დაცემული ცოდვილი იყო არა ყველაფერს რასაც აკეთებდა, ეგონა რომ ამით ღმერთს ემსახურებოდა. ცდილობდა ამით ღმერთისთვის ესიამოვნებინა და დიდი ერთგულებით აკეთებდა ყველაფერსაც აკეთებდა. მაგრამ იგივე ფილიპელების წერილში ამბობს, ყველაფერიო, რაც მოგებად მიმაჩნდა, საგებად ჩავთვალე. მივიჩნევ ნაგვად და მტრად ქრისტეს უპირატესობის გულისათვის. დიდება უფალ ღმერთს. ანუ კიდევ გავიმეორებ, შეიძლება ადამიანმა აკეთოს საქმე ძალიან დიდი ერთგულები და ძალიან დიდი მიძღვნით. მაგრამ თუ ეს ადამიანი არ არის ღრმათაყვანის მცემელი, ეს საქმე არ არის. და ის აუცილებლად ცუდი შედეგით დამთავრდება. და როცა პავლე მოციქული იგებს, როცა ყოფილი სავლე, მაშინ სავლე იყო ჯერ კიდევ. როცა იგებს, რომ ესმის, რომ მე ვარ იესო, ვისაც შენ დევნი. იესო პავლეს არასდროს არ გაუდევნია. მიტომ როცა პავლე მოციქულმა მსახურება დაიწყო იესო დედამიწაზე აღარიყო. როცა პავლე მოციქული მსახურებაში შევიდა, როცა პავლე მოციქულმა ქრისტიანების დევნა დაიწყო იესო მაშინ უკვე ჯვარცმული, აღმდგარი და ამაღლებული იყო ზეცად. და პავლე დევნი და ქრისტიანებს შენნაირ და ჩემნაირ ადამიანებს. და ეს მის ხმა ქრისტესგან. ვინ ხარ შენ უფალო? მე ვარ იესო, ვისაც შენ დევნი. შენ მათ კი არ დევნი, შენ მე დევნი. დევნა ძნელი იქნება შენთვისო წვეთის წინააღმდეგ დარტყმა. წარმოიდგინე მახვილი, გალესილი შუბი, რომელსაც ურთხავ ხელს წვეთზე. რა დაზიანდება ამით მახვილი დაზიანდება? თუ შენ დაზიანდები. და ამით ღმერთი აფთხილებდა პავლეს, რომ დინების წინააღმდეგ მიდიხარ. შენ სიცოცხლის წინააღმდეგ მიდიხარ და ეს შენთვის ძნელი იქნება. მეორე კითხვა პავლე მოციქულის. დაბრმავებულია. უსუსურ მდგომარეობაშია ჩავარდნილი.
საშინელ მდგომარეობაში. პიროვნებამ რაც უყვარდა მთლიან ერთ წუთში დაენგრა თავზე, მთელი თავისი რწმენა, თავისი შეხედულებები, თავისი ცხოვრება, ჯანმრთელობა, ყველაფერი ერთ წამში დაენგრა ყველაფერი. და მეორე კითხვა რა იქნებოდა? ღმერთო გამკურნავ? ღმერთო თვალებს ამიხელ? ღმერთო რა გამეშველება ახლა მე? რამეს მომცემ? რას მიზავენ ადამიანები? ხო გამგლეჯავენ ახლა ისინი შუას დამიფარავ მადგან? ნებისმიერ ადამიანს ასე დრამე სიტყოდა. მაგრამ არა სავლე, მეორე კითხვა სავლესი. რა იყო? რა გინდა რომ გავაკეთო? ბიჭო, რა უნდა გააკეთო სავლე? რა უნდა გააკეთო? დაბრმავებული ხარ. არავინ აღარ ახარ და არაფერი აღარ ახარ. და რა უნდა რის გაკეთებას აპირებ? მაგრამ სწორედ ეს არის სწორი მსოფლმ მხედველობა. პირველი, ვინ ხარ შენ უფალო? მეორე, რა გინდა რომ გავაკეთო? თუ ვინმეს უნდა ეთხოვა სათხოვარი, შეიძლება ეს პავლე ყოფილიყო. მაგრამ პავლე პირიქით ამბობს: მე ერთი რაღაცა ვიცი, როცა ვეძებ, აი ეს არის სწორი სკოლა. მას სწორი სკოლა ჰქონდა გავლილი. თუმცა არასწორი შეხედულებები, საწყისი და ბაზა სწორი ჰქონდა. როცა მე ვეძებ იმის შეცნობას, რომ ვინ ხარ შენ და როცა მე ვეძებ იმას, თუ რა გინდა რომ გავაკეთო, დანარჩენი ჩემ ცხოვრებაში ავტომატურად ლაგდება ყველაფერი. გასაგებია? გახსოვთ რა თქვა იესომ? ეს არის ლუკას სახარების მე-12 თავი. შეხედეთ ოველის როშანებს. არც ხნავენ, არც თესავენ, არც მკიან, არც ქსოვენ, მაგრამ სოლომონიც კი თავის დიდებაში არ შემოსილა ისე როგორც ერთი ველის როშანი. შეხედეთო ციფრინველებს, არც ხანები აქვს, არც ბაღები, არც თესავენ, არც ხნავენ, მაგრამ უფალი ინახავს მათ და რაოდენ დიდი ხარობთო თქვენ ერთ ბეღურაზე. ამბობს უფალი: თუ ბეღურებზე და თუ ველის შროშენებზე ზრუნავს უფალი, რამდენად მეტად იზრუნებს თქვენზე, ცირეთ მორწმუნენო. და მე წერია: ნუ ზრუნავთ რა ჭამოთ, ნუ ზრუნავთ რა ჩაიცვათ, იმიტომ რომ ყველაფერ ამას უეძებენ ქვეყნიერების ხალხი. მე გეტყვითო თქვენ რისთვის უნდა იზრუნოთ? უწინარეს ყოვლისა ეძებეთ სასუფეველი ცათა და მისი სიმართლე, და ყოველი ეს მოგეწევა და მოგემატებათ. და ზოგმა ეს რაც უნდა გაიგო, იცი? ზოგი ამბობს: რატო უნდა ვიზრუნო, რა უნდა ვჭამო? რატო უნდა ვიზრუნო, რა უნდა ჩავეცვა? ღმერთი მომცემს თავისთავად. ეს უგუნურება არის, რა თქმა უნდა. მაგრამ ღმერთი აქ რას ამბობს, იცი? უმთავრესი ძალისხმევის ძალისხმევის სფერო ეს არ არის საჭმელი, სასმელი და ჩასაცმელი. ეს არ არის ის, სადაც ძალისხმევა უნდა იყოს დახარჯული. ეს არ არის უმთავრესი მიზანი ჩვენს ცხოვრებაში. ეს ჩვენ გვჭირდება. ეს ჩვენ გვჭირდება. იცით, ჩემ მანქანას საწვავი ჭირდება. მაგრამ თუ პრიორიტეტებზე დადგება საქმე, სიცოცხლე თუ მანქანის საწვავი, რა თქმა უნდა სიცოცხლე, რა თქმა უნდა მანქანის საწვავი. მანქანის გარეშე და ძვიცოცხლე. მაგრამ სიცოცხლის გარეშე ის მანქანა არაფერში არ გამომადგენდა. ჩემი მანქანა და მისი საწვავი სიცოცხლეს ვერ შემიცვლის. იცოდეთ, სხეული სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ჩვენი მანქანა. ჩვენ აქ უბრალოდ ვცხოვრობთ დროებით, ჩვენ აქ ვზივართ დროებით. და საჭმელი და სასმელი და ჩასაცმელი ეს რა არის, იცით? ჭუჭყიანი მანქანით არაკომფორტულია სესიარული. როცა მანქანა კარგი გარეცხილია და ამ მანქანით მე დავდივარ, მგონია რომ მანქანა მადლობას მიხდის, რა კარგია, სხვანაირად მუშაობს და მეც კარგად გრძნობ თავს. და საწვავი თუ არ არის მანქანაში, მანქანა ვეღარ დადის. თუ შესამოსელი მაქვს, კომფორტულად გრძნობ თავს. და საჭმელიც თუ გვაქვს, ესაც იმისთვის გვჭირდება, რომ ამ მანქანამ კარგად იმუშაოს. მაგრამ ეს მანქანა არ არის ყველაფერი. ერთდროს ეს მანქანა გადარჩება და ჩვენ წავალთ. ეს არ არის ყველაფერი და ეს არ არის ჩვენი ძირითადი საზრუნავი. შეიძლება მიუძღვნა მთელი შენი ცხოვრება ამ მანქანას, მოემსახურო მას, გაალამაზო, გაასუფთაო, ფორმაში გყავდეს, ავარჯიშო, ხან საცურაო აუზზე ატარო, ხან რა ვიცი, სხვაგან ატარო, სუ შოპინგებზე იარო, სუ ესეთი რაღაცები კონდეს. მაგრამ ერთხელ დატოვებ ამ მანქანას და მიხვალ ზეცაში. და ის მთავარი საკითხები, რაც სასიცოცხლო მნიშვნელოვანია, გადაუწყვეტელი დაგხვდება წინ: ეს მანქანა გიშველის მერე? ისმის კითხვა: ეს გიშველის მერე?
მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ გონია რომ ყველაფერი ეს არის. ყველაფერი ეს არის. მე მყავს მშობლები. მე მადლობას ვუხდი ღმერთს რომ ჩემი მშობლების ცხოვრებაში იცვლება რაღაცეები. ადრე საგალობელს რო ჩავხვდი ხოლმე სახლში мама ჩემი სახლიდან გარბოდა. ვერ მეწინააღმდეგებოდა, მე ვერ მაგდებდა სახლიდან და თვითონ ისა თვითონ გარბოდა ხოლმე. მაგრამ და დალევა უყვარდა და სვავდა ძალიან ცუდად სვავდა. ალკოჰოლს ძალიან ბოროტად იყენებდა. ვეხვეწე ველაპარაკებოდი ხოლმე, მეთქი რა სიკლავ თავს. მეთქი უყურე ამ შენ შვილიშვილებს, იყავი ამ დედამიწა. ესეთი დამასხით მე რეგულზე. ესეთი რაღაც ის. აი ხო გამიყვანთ ძალიან ახლოს უცხოვრობ სასაფლაოსთან, რაღაც 100 მეტრში სასაფლაოა ჩვენისა ჩვენი სახლიდან. აი ხო გამიყვანთ დამასხით მე რეგულზე. და დღეს მოხდა რაღაც. მის ცხოვრებაში. ხიდან ჩამოვარდა. დაიზიანა ფეხი. ხერხემალზედაც დაზიანება ჰქონდა და დიდი ხნის განმავლობაში მოუწია წოლა და ვეღარ დალია. როგორ დალია მოვიდა ინსულტი. და შეხო ზღვარს. მანამდე ველაპარაკებოდი ხოლმე. მეთქი, იმით კი არ მთავრდება ყველაფერი, იმით მარტო იწება. ზოგს გონია რა? დამთავრდება ყველაფერი და მორჩა. არა. წუთი მთავრდება და მარადისობა იწება. სიკვდილი დამთავრება კი არ არის, სიკვდილი კარების შეღება ახალ ცხოვრებაში. აი აქედა რომ გახვალ და მეორე ოთახში შეყვალ. აი ერთი პატარა ოთახიდან უზარმაზარ თვალუტუნენელ ოთახში რო შეხვიდე. მსგავსია ზუსტად. სიკვდილი არ არის დასასრული ერთისფეროსი და გახსნა მეორესი. ამას ინა ფეისბუქზე გავაზიარე და არ ვიცი ნახეთ თუ არა რუსი ჟურნალისტი რო ყვება ორი ტყუპის ამბავს. მე ძალიან მომეწონა ტელევიზიის პირდაპირ ეთერში აცხადებს. რომ დედის მუცელში ზის ორი ტყუპი. და ერთი ეუნება მეორეს, ჩვენო მალე დავებადებითო. მეორემ ხო არ გასულიდე. სად დაიბადები? სად დაიბადები? აი ჩვენ აქედან გავავთო, ჩვენ აქედ დავებადებით მალე, ჩვენ სულ სხვა სამყაროში მოხვდებით. ჩვენ დედას ნახავთო. ვის ნახავო ეს ეუნება? დედას ნახავთო. ვინ არის დედა? გინახავს როდისმე? რა დედა? გინახავს დედა როდისმე? რას ლაპარაკობ დედა? ჩვენ სირგული ვარო, ჩვენ მასში ვცხოვრობთ. ჩვენ ახლა დედაში ვცხოვრობ, დედა ჩვენსი ყველგან ის არის. მე მისი გულის სემამესი, შეიძლება ვერ ხვდები ამას. დედა არა ის კიდე მე არავინ არ მინახია იქიდან დაბრუნებული. მე რაც არ მინახავს ის არც მწამს. მე ორი უნდა იცი ჩვენ მალე დავებადებით. მალე გავალთ აქედან და ჩვენი პირით შევჭამთ. რა სისულელია, რა შეჭდება პირით ჩამო, ჩვენ ხო ჭიპლარი დამჭამ. ისე უნდა. ხო არ გასულელდი შენ. რა შეჭდება ეს? მაგრამ ისე უნდა, არა ჩვენ აუცილებლად დავებადებით. აუცილებლად. იმიტომ რომ მე ვიცი გულის ცემაც მესმის, მე ვიცი რომ მას უყვარვარ. მე ვიცი რომ ის ზრუნავს ჩემზე. მე ვგრძნობ ის როგორ მეფერება. მე ვგრძნობ ის როგორ მაკურთხებს, ის როგორ ზრუნავს ჩემთვის რომ მე ბედნიერი ვიყო. ამიტომ მე ვიცი რომ ერთხელ დავიბადები და ვიხილავ მას, როგორ იცის ამის. და მე შემიყვარებს. დიდება უფროს. ეს ძალიან გავს მორწმუნე ადამიანის მსჯელობას, დიდება ღმერთს. ჩვენ შევაგებთ ერთხელ ამ კარს. როდის იქნება ზოგი უიმე, ის შემოვიხო საწყალი. საწყალი ის არის, ვინც ურწმუნომიდის აქედან, თორე ვინც მარადისობაში გადავიდა, მას საწყალი არაფერი აქვს. არიან ადამიანები, ვინც ეს კარი შეაღეს უკვე და ბევრი არიან ჩვენგან ასეთები და მე ვიცი რომ ისინი ზეცაში გველოდებია. მე ვიცი რომ ისინი უკეთეს ცხოვრებაში გველოდებია და ჩვენც მივალთ და ჩვენც უნდა მივიდეთ იქ აუცილებლად. აქ არაფერი არის. ზოგი პანიკაში ვარდება, რატომ უნდა მომხდარიყო ასე? მე ვიცი რომ ეს ჩემ ცხოვრებაში და თუნდაც დადგეს. და მე ვიცი ეს დადგება. და ჩემთვის სულ არ აქვს ამას დიდი მნიშვნელობა. მე მინდა ერთი რამე ვიცოდე, რომ მე მინდა ღვთისნება შევასრულო. აქ ყოფნითაც და აქედან წასვლითაც. მაგრამ მე არ მინდა ხა ისა სხვა თემაზე გადავიდე. ჩვენ ამკარებს აუცილებლად შევაღებთ. აუცილებლად. და მამაჩებიც ეთქობა აი ამ კარებს მიუახლოვდა. იგრძნო რომ კი არ მთავრდება, თორმე იქით რაღაცა არის კიდე. ოო. ეხლა დასალევი, სახლი არის სავსე. არ ეხება. საერთოდ აი სუნით არ სინჯავს. სასაულია რანაირად მოხდა ეს მარტო ღვთის სასაულია. რანაირად მოხდა ესეთი რაღაცა? და ყველაზე გასაოცარი იცი ჩემთვის რა არის? ახალი ახმის კითხვა დაიწყო.
და ისეთ კითხვებს მისვამს ხოლმე ის როცა ავდივარ მაოცებს. ესე იგი ფიქრობს ეს კაცი რაღაცაზე. მე მადლობას ვხდი ღმერთს ამისთვის. ამის ამით რისი თქმა მინდა, იცით? ერთი რამე იცოდეთ ხალხო. შეიძლება ამ დედამიწაზე ბევრი რამე შემოსო ეს მანქანა. დღეს მანქანებს როცა კარკად აკეთებენ, რუსულ სიტყვას მარობენ ხოლმე, ნავაროტკებს უკეთებენ. ну картула дракуя ინგლისურად ტუნინგი ქვია და აი ქართულა რა არის არ ვიცი ну რო გადააკეთებენ ხომ გაალამაზებენ კარგ რაღაცებს დაუყენებ სახში რო კარგ რემონტს გააკეთებ ხო ვიცი რომ მოგწონს ასე მანქანაშიდაც კეთდება მსგავსი რაღაცეები და იცი შეიძლება გაალამაზო ძალიან რო შეხედა მანქანას ვაუ რა მაგარია ამასინათ თბილისში ერთი გოგო დადიოდა მანქანით ბინდო და სურათი გადამეღოდა ვერ მოვასწარი მანქანა ყავდა იცი როგორი ისეთ გაპრანჭული ყავდა გეგონება მაკიაში უკეთია მანქანასო ვაუ მეტი ეს რა არის და იცი ძალიან ხშირა ჩვენ შეეულებს ვექცევით ასე გონია რომ ეს არის ყველაფერი მაგრამ მეტი რა მეიცნობა რა თქმა უნდა მას ყურადღება უნდა მივაქციოთ რა თქმა უნდა უნდა ვიზრუნოთ რომ ღმერთის ტაძარი არ დავაზიანოთ და არ დავაზარალოთ მაგრამ ეს არ არის ყველაფერი ეს არ არის ყველაფერი ამას ერთ დროს დავტოვებთ და წავალთ. და თუ ამას მიუძღვენი მთელი შენი ცხოვრება, ერთ დროს დასვამ ის შეკითხვას და ის აღარ დაგეხმარება, ის ვერაფერში ვერ დაგეხმარება. გახსოვთ მე წლების წინ ვილაპარაკე ეკლესიაში საჭიროებებზე. ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის მსგავსი რაღაც. ახლა სწავლა დაიწყო, სტუდენტების მალე დაიწყებათ, სკოლებში დაიწყო უკვე სწავლა, მშობლებს შეექმნა დამატებითი პრობლემები. სიგნი შესაძმელი გადასახადი ეს მიხვალ სახში მე მასალებელი მჭირდება მე ეს მჭირდება მე ის მჭირდება ამას შესაძმელი არ აქვს იმას ესე არ აქვს ამ ეს სიგნი ვერიშოვა ექსკურსიაზე მიდიან და ეს ყოველდღიური საჭიროები თან იმ დღეს მერეკავენ შუქი გაითიშა ვაიმე შუქი გადავიხარ ინტერნეტი გაითიშა ინტერნეტი გადავიღე, ახლა გაზი გაიჩიშება თუ არ გადაიღე. ღმერთო ჩემო, გეკითხება ვინმე გააქვს? იცი, მათ არ აინტერესებს ჩვენ გააქვს თუ არ გააქვს. ბანკი არის შესატანი. ბანკია შესატანი. ბანკს სულ არ აინტერესებს ჩვენ გააქვს თუ არ გააქვს. ის არ გეკითხება, ქცალია ჩემთვის. იცი, ბანკში რომ მიხვიდე და უთხრა, ბოდიში მე დრო არ მქონდა და ვერ გადავიხადე. ეს არაფერს არ ცვლის. არის ჩვენ სირგულიუ ყოველდღიური საჭიროებები, რომლებიც არასდროს არ განებებენ თავს. მას არ აინტერესებს გინდა თუ არა, როგორ ხასიათზე ხარ, ავადხარ თუ კარგად ხარ, ქშია თუ გწურია, მათ ეს არ აინტერესებს. ისინი მოვლენ გემო პასუხი გამეცი ჩქარა. ჩქარა, გადაიხადე. ჩქარა. ჩარიცხე. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა და ესენი გეხვევიან ყოველ დღე ეს საჭიროებები, გეხვევიან ტრიალებენ შენ სირგულივ და თავბრუ დახვეული დადიხარ და გასაოცარი რა არის, იცი? რამდენადაც ცდილობ ესენი მოაგვარო, უფრო მრავლდებიან. თუ ამაზე გადაერთვებით, ამაზე დაიწყებ ზრუნვას და ამაზე გადართავ შენ ყურადღებას, ისინი მრავლდებიან და მრავლდებიან და მოთხოვნები მათი კი არ იკლებს, იმატებს. თუ გუშინო 5 წუთს გთხოვენ, დღეს უკვე ნახევარი საათი ჭირდება. თუ გუშინ მოცილარი ქონდა გადასახლებული, დღეს უკვე 80 გაქვს. და ცდილობ გაართვა თავი ამას ესენი ტრიალებენ შენ სირგულე. მაგრამ ესენი არ არიან მუდმივები. ესენი არ არიან მარადიულები. ერთ დროს გააღეთ იმ კარებს, რაც ახან ვილაპარაკე. დიდად ვიმედოვნებ, რომ იქ ბანკის გადასახადები არის. კი არ ვიმედოვნებ, დარწმუნებული ვარ ამაში. ვიცი რომ იქ ინკასატორი არ მოვა. ბიბლია ამბობს, ნეტარნი არიან, ეს არის გამოცხადების 13-14 თავის 13 მუხლი. ნეტარნი არიანო ისინი, ვინც გარდაიცვალენო ქრისტეში. ასეთი რაღაცები, ვინც განისვენესო ქრისტეში. მოდი გადავშალოთ. გამოცხადების სიგნი 14 თავის 13 მუხლი. და აი მოვისმინე ხმა წინან, რომელიც მეუბნებოდა. დაწერე ნეტარი არიან მიცვალებულნი რომელიც ამიერიდან უფალში იხოცებიან დიახ ამბობს სული რათა მოისვენონ თავიანთი შრომათაგან და მათი საქმეები თან მიხვებიანო მათ ანუ წერილი ამბობს რომ როცა ამკარებს შეაღებ მოისვენებ შენი ყოველდღიური ფუსფუსებიდან
და ეს მახჩობელა საჭიროებები აქ რო გახჩობდნენ და სულს რო ხდიდნენ როგორც იმ კარებში აღარ აქეთ დარჩებიან იქით ვერ შემოყვებიან ესენი გასაგებია მაგრამ არის ერთი მაგრამ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ ამ ყოველდღიური მახჩობელა საჭიროებების მიღმა ჩვენ ცხოვრებაში არის უმნიშვნელოვანესი საკითხები რომლებიც არც გახჩობენ არც არავინ მოგაკითხავს და არც არავინ ყელში წაგიჭერს და არ გეტყვის რომ ცხარა გადაწყვეტი აი მაგალითად იფიქრო შენ სულზე იფიქრო შენ სულიერებაზე იფიქრო ღმერთზე დასვა შენ ცხოვრებაში კითხვა ვინ ხარ შენ უფალო და დასვა კითხვა რა გინდა რომ გავაკეთო დღეს იცი როგორ არის რომის გავაკეთო სადღაც ცალი ამათ ამომხადეს სული ამ საჭიროებებმა და როგორ გავაკეთო იცი რამდენი ადამიანს რომ მინდა რომ დავსვა შეკითხვა იმხელა გაღიზიანებას ვიღებ იქიდან აქეთ თითქოს ჩემი ბრალი იყოს რომ ამ მახჩობელებმა რომ დაახჩეს თითქოს მე გამეგზავნოს ისინი ღმერთო ჩემო იცი ეს ადამიანური არის ხალხო ყველაფერს და ჩემ შვილებთანაც კი ხშირად იმდენად ღიზიანდებიან ამ მახჩობელებით თითქოს მე დამეშავებიოს რაღაცა მათთვის რამდენიმე დღის წინ იცით ერთი რამე იცოდეთ ცხოვრებაში ყველაფერი ამ დედამიწაზე ფიზიკურ რაღაცებზე ფარდობითი არის იცი ამაცინათ ფეისბუქზე ნახე ასევე ძალიან საყურადღებო პოსტი იყო ძალიან საყურადღებო ბავშვი მოდის და ბუზღუნებს და ტირის ლამაზი გოგო არის კარგად ჩაცმული და ტირის რა საშინელება არის რა საშინელება არის ეს ცხოვრება ყველა ჩემ კლასელს iPhone 6 აქვს მე კიდე ამას ვერასდროს ვერ შევძლებ ვიყიდო რა უბედურება არის რა უბედური ვარ ამბობს და ამ დროს ჩანს აფრიკაში სადღაც ბავშვი რომელსაც ფეხსაცმელის ნაცვლად დაჭეჭყილი კოკაკოლის ბოთლები აქვს ფეხზე ამოცმული თოკით რაღაც დაგლეჯილი ტანსაცმელი აცვია და იპოვა პურის ნაჭერი ქუჩაში გადაგდებული აი რა ბედნიერი ვარ ამბობს რა ბედნიერი ვარ ამ ხელა პური მე ამის ნახევარ შევჭამ და ნახევარ დედაჩემ წაუღებო ხედავთ ყველაფერი რო ფარდობითი არის ბავშვი რომელმაც არც კი იცის რა არის შიმშილი არც კი წარმოუდგენია ეს რა არის, იმიტომ რომ იცი, მე ვერ ვიგებდი ხომ ამას, როცა პაპაჩემი მიყვებოდა ომის დროსო, ჩვენო შიმშილობდით. მე ამ ვერ ვიგებდი ამას ეს რა იყო ბავშვობაში. ვერ ვიგებდი ამას. ჩვენო იცი, სიმინდი რო არისო, სიმინდის ნაკურჩსო ვქვავდითო და იმას უჭამდითო. რაღაცებს იყო, მე ვერ ვიგებდი ამას, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ საჭმელი თუ კიდე მაცივარი უნდა გააგო. იმიტომ ის ყოველთვის იყო მაგრამ ჩემ ცხოვრებაშიდაც მოვიდა წლები, როცა ძალიან ბევრი რაღაცა აღარი. ერთ კომუნისტ კითხეს თურმე, ქათამი უფრო ადრე გაჩნდა თუ კვერცხიო. მოხუცებული კაცია თურმე შვილიშვილებს თქვა, პაპა, ვერ შეკითხვა უნდა დაგესვა. ქათამი უფრო ადრე გაჩნდა თუ კვერცხიო. შვილი, ადრე ქათამიც იყო და კვერცხიც, რაღაც ერთია და რაღაც მეორე. და იცი ძალიან ბევრი ადამიანი უბედურია იმით, რომ როგორ შეიძლება ერთ სეზონზე ერთ-ერთი ტანსაცმელი ეცვას, ორ სეზონზე, ბოდიშით. რა საშინელება, ეს იცი რა არის, მაგრამ არიან ადამიანები, ერთი რამე ეცვა, საერთოდ არ უნახავთ ტანსაცმელი. იცი, როცა ნიგერიაში ვიყავი, რა მითხრეს. ნიგერიის მოსახლეობის 25%-ზე მეტს რა არის გემრიელი საჭმელი, ნანახიც არ აქვს თუ საერთოდ. იმით რაც ახლა როცა იქ ვიყავით და ვიკვებებოდით რესტორანში ძალიან ნორმალური კვება იქ გითხრეს რაც ახლა თქვენ ჭამთ ნიგერიის მოსახლეობის 25%-ს ეს ნანახიც არ აქვს სიზმარშიდაც არ აქვს ნანახი ერთხელ ჩვენ მქონდა გვაქვს კიდე ეს ფილმი ოღონდ სამწუხაროდ ვიდეო კასეტაზე არის VHS-ზე არის და დღეს ამას აღარავინ აღარ იყენებს და ეს სერიები მე გადაიღეს და გადაიღეს პრეაბრაჟენია გარდასახვა ნაჩვენები არის როგორ შეცვალა ღმერთის ისა სულმა 4 ქალაქი. ერთ-ერთი იყო კოლუმბიაში, ერთი იყო აფრიკაში და აჩვენებენ აფრიკის ერთ-ერთ ქალაქს, მე აღარ მახსოვს არც მისი სახელი, 2000 კაცი ცხოვრობდა სულ ქალაქში. ქალაქი ფაქტიურად სოფელი იყო. 2000 კაცი ცხოვრობდა და 4 ციხე იყო. და ყველა ციხე გადაჭედილი იყო.
და ყოველი მეოთხე ადამიანი ყოველი ყველა იყო ან ლოთი ან ნარკომანი რაღაცაში ეს იყო რაღაც ღვთისგან დავიწყებული ხრელი სადაც საერთოდ არავინ არ მიდიოდა რაღაც საშინელება და სასწაული მოხდა ერთ-ერთი ლოთის შვილმა შემთხვევით ირწმუნა და მოინანია და ეს ბიჭი ამ ბიჭმა დაიწყო პატარა ბიჭი იყო წერაკითხვა არ იცოდა როგორც იქნა წერაკითხვა ისავლა ბიბლიის კითხვა დაიწყო დაიწყო ლოცვა მე ვიღაცის შვილი გახდავად ეს ბიჭი მივიდა ილოცა ის გამიკურნა კიდე რაღაც მოხდა და რაღაც სასწაულები დაიწყო რაღაც სასწაულები დაიწყო და ამ ქალაქში ცხოვრობდა ერთ-ერთი ცნობილი ჯადოქარი და ილოცეს ქრისტიანებმა და ის ჯადოქარი გაიქცა იმ ქალაქიდან და მე აჩვენებენ ტელევიზიით 4 ციხიდან 3 დახურულია და ბოლო ციხის დირექტორს ინტერვიუზე რა ბედი ელისო თქვენ ციხეს უკანასკნელ პატიმარს ვათავისუფლებ ხვალ ოდი ციხე დაიხურება და 2000 კაცი ცხოვრობდა ქალაქში და 200 ეკლესია არის უკვე და მე აჩვენეს ეკლესიები ხალხო ჩვენ ხედავთ იცით და ჩვენ ვაიმე ჩვენი აპარატურა მოძველ და ჩვენი ინსტრუმენტი მოძველ და მოდი ახალი ვიყიდოთ და რით ადიდებდნენ ღმერთს იცი მანქანის ესეთი დიდი კმილანა აქვთ იმაზე თოკზე ჩამოკიდული და ხელში რაღაცა თავისი ხელით გაკეთებული რაღაც თოკები გადმული გიტარის ნაცვლად და უკრავენ ამაზე და ადიდებენ მთელი გულით ღმერთს მე მეჯერა რომ ღმერთს სიამოვნებდა ეს ხება დიდება იმიტომ რომ ის იყო მთელი გულით მიძღვნილი ამ ზედმეტი რაღაცების გარეშე მე არ ვამბობ რომ თუ გვაქვს საშუალება რატომაც არ უნდა გავაკეთოთ და უნდა გავაკეთოთ მაღალ ხარისხში მაგრამ ერთი რამე არ დაგავიწყდეს ეს არ არის ყველაფერი ეს არ არის ყველაფერი ეს არ არის ყველაფერი ამინანე ეგროს ეს დასრულდება აქედან წავალ ეს აქ დარჩება მთავრესი საკითხები არსებობს ჩვენ ცხოვრებაში არის საკითხები რომლის გადაწყვეტა ძალიან დიდად მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ის შენ მომავალს ეხება ის შენ მუდმივობას ეხება გუშინ ღმერთმა გამიმახვილა ყურადღება სიტყვაზე მოთბინება მოთბინება იცი რატო ინგრევა ხშირად რაღაცები ვიღაცამ არ მოითმინა და იმიტომ მე არ მოვითმინე მე არ მოვითმინე და ავდექი და თავი დამანებეთ და დამანგრიე იმიტომ რომ არ მოვითმინე და მართალი ვარ ჩემ მოუთმენლობაში იმიტომ რომ მაქვს მიზეზი რომ არ მოვითმინე იმას აქვს მიზეზი რომ არ მოითმინა მაგრამ წერილი ამბობს მე წინამსახურებაზე ვილაპარაკე მათეს სახარების 24 თავის გადაშალთ მას ცხარება. მოძებნეთ 24 თავი. გახსოვთ იესო ქრისტემ მათ სახარების 23 თავში უსაყვედურა ფარისევლებს და უთხრა: ვაი თქვენ მწიგნობარნო და ფარისევლნო, რომ სწირავთ ოპიტნის კამის და კლიავის მიათეთს. ბევრი აქ გაჩერდა და ბევრმა ჩათვალა, რომ თურმე ვაი ყოფილა რომ მიათეთს სწირავენ. არა, პირიქით. ქრისტე უნდა რომ ვაი თქვენ რომ ამას აკეთებთ, იმიტომ რომ ეს უნდა გაგეკეთებიათ, მაგრამ თავარი გაქვთო გამოტოვებული. იცი, იყვნენ ადამიანები ისრაელში, რომლებიც ინდონეზიაზე წვრილმანებდნენ, წარმოგიდგენიათ პიტნის კამის და კლიავის მინიატერი როგორ უნდა დადო. აიღებდნენ ალბათ პიტნას, გადათვლიდნენ ფოთლებს 1 2 3 4 5 ყოველი 10-დან 1 ფოთოლი ღმერთსა. ისინი ასე სწირავდნენ, ისინი წვრილმანდებოდნენ, კაგი პიტნას ფოთლები მაინც აქვს და კამა ციცვლებივით აქვს. და ამაზედაც კი წვრილმანდებოდნენ. და ბიბლია ამბობს, რომ ეს უნდა გაგეკეთებინათ, ვაქ ცუდი არაფერი არა, ის არ ამბობს, რომ ეს ცუდია, არა, ის ამბობს, ეს კარგია, ეს უნდა გაგეკეთებინათ, მაგრამ თქვენ ამის კეთებით გადაფარეთ რაღაც. თქვენ გონიათ, რომ ეს იყო მთავარი, არა და ეს არ არის მთავარი. თქვენ ამის კეთებით მთავარი გადაფარეთ, ეს იყო სასამართლო და წყალობა. ეს დაგავიწყდათ. ეს უნდა გაგეკეთებიათ, მაგრამ ის მთავარი არ უნდა დაგავიწყებინათო და ზუსტად იგივე განცდა მქონდა, როცა ეს მუხლი კარგად წავიკითხე და გამოვიკვლი. აქ წერია, მე-12 მუხლი და რა კი გამრავლდება უსჯულუება, მრავალს გაუნელდება სიყვარული. უსჯულუება ჯერ ერთი ქვეყნიერებაზე არ უნდა უყურო. ქვეყნიერებაზე უსჯულუება იყო არის და იქნება. სანამდე ქრისტიანობა ურჯულუების გამრავლება ეკლესიებში უნდა ეძებოთ და ეკლესიაში უნდა დაინახო. რა არის ურჯულუება? ურჯული იქნება იგნორირებული. ღვთის ურჯული იქნება დავიწყებული. ადამიანები ურჯულს გადააბიჯებენ ძალიან ადვილად. იცი როგორ? სტანდარტები დადაბლდება. სტანდარტები დადაბლდება.
და რატომ იცით? ადრე მახსოვს ეპისკოპოსი ოლეგი ამბობდა იყო დრო 50-იან ეკლესიაში ხალხს ეშინოდა ღმერთის და ეკლესიის. მე ჩვენ იმდენად კეთილები გავხდით რომ დღეს ადამიანებს ეშინიათ ღმერთის და რამდენადაც ღმერთის ეშინიათ იგნორირებულია და გადაბიჯებულია ყველაფერი. იმიტომ რომ ბიბლია ამბობს როგორ შეიყვარებ იმას ვისაც ვერ ხედავ თუ არ შეგიძლია გიყვარდეს ის ვისაც ხედავ. როგორ შეგიძლია რიდი გქონდეს და მორიდება გქონდეს იმისი ვისაც ვერ ხედავ? მაშინ როცა რიდი და მორიდება არ გაქვს იმისი ვისაც ხედავ? როგორ შეგიძლია დაემორჩილო იმას ვისაც ვერ ხედავ? იცით რა, ძალიან ადვილია დაემორჩილო იმას ვისაც ვერ ხედავ, იმიტომ რომ ის შეგიძლია შეცვალო და თქვა აი ესეთია ის. და იმას უყვარვა. იცი პიროვნებას ძალიან ცუდი რაღაცეები ქონდა გაკეთებული და ეკლესიიდან გარიცხვაზე იდგა მისი საქმე. და არგუმენტი ქონდა ასეთი. მე რა მოხდა მე ღმერთს უყვარდა. გაგიგიათ ასეთი რაღაცეები. მე გამიგია ძალიან ბევრი. მე რა მოხდა მე ღმერთს უყვარდა. ღმერთს ნებისმიერი ცოდვილი უყვარს, ვინც ქუჩაში არის დღეს. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ღმერთი მათ საქციელს ამართლებს. ბიბლია მოს რაკი გამრავლდება ურჯულუება და დღეს ამას ხედავ მე. ხედავ. იცი რაში? დღეს ძალიან ბევრი ადამიანმა ჩათვალა რომ არ უნდა იყოს ეკლესიაში. ჩემმა ძალიან ბევრი ახლობელმაც კი. გადაწყვიტეს რომ აქ თამის უფლება. მე რა მოხდა? დღეს რო ყველაფერი დამთავრდეს, მიხვდები რომ მოხდა. და ძალიან ბევრი რაღაც მოხდა. ძალიან მნიშვნელოვანი. რა კი გამრავლდება უსჯულოება და რა არის ეს უსჯულოება? მე-13 ფსალმონის მეორე მუხლი, პირველი მუხლი. თქვა არა მზადამ თავის გულში, არ არსებობს ღმერთი. და მის გამო გაირყვნენო და სისაძაგლე ჩაიდინესო. რომელების წერილის პირველი თავის 22 მუხლი ამბობს, რა კი არ ცდილობდნენ ცოდნით ხოლო და ღმერთი. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ რა კი არ ცდილობდნენ ცოდნით ხოლო და ღმერთი, ამასინად გამოიკვლია ამის სწორი თარგმანი, ორიგინალი. ორიგინალში არ წერია ცოდნით ხოლო და ღმერთიო. ორიგინალში წერია რა კი არ ცდილობდნენ თავიანთ ცოდნაში ხოლო და ღმერთი. იცი, კი იცოდნენ ღმერთზე, მე ესე მგონია რომ ღმერთზე უნდა იცო, არა? რო იცი რაღაცა იქ უნდა ყავდეს ღმერთი. იმ შენ ცოდნაში უნდა უთანხმებდე ღმერთს და იმ შენ ცოდნაში უნდა ცდილობდე ღვთის ნების თანახმად გქონდეს ცოდნაც. და ყველაფერი ახლა ხდება ჩემთვის გასაგები მუხლი როცა წერია რომ ცოდნა ამპარტავნებს და სიყვარული აშენებსო. იცი თუ ცოდნას არ ახლავს ღმერთი და ღვთის სიყვარული ეს შენი სიმაგრეების აშენებაა მარტო და გაამპარტავნება შენი. მაგრამ თუ ცოდნაში არის ღმერთი მაშინ შენი ცოდნაც შენი ღირსებებიც ყველა შენი პატივი მის წინაშე იქნება მიტანილი მისი სახელის განსადიდებლად. და საგალობელი გვაქვს ჩვენ ერთი ყველა გვირგვინს რაც კი მაქვს ვიხსნიშეს წინ. დიდება ღმერთს. იცი ქრისტეში და ღმერთში როცა ღმერთი დგას, არ არსებობს ჩინმენგლები. არ არსებობს იქ ასეთი რაღაცეები. იქ ერთი რაღაცა არის. თავდაბალი ძმა იქოსო თავის სიმაღლით. დიდება უფალს. მეთანხმებით? ამინ. წერილი აქვს, რა კი გამრავლდება ურჯულოება? იცი მე ვემზადებოდი. ისეთი უჯულოება რომ გამრავლდება ყელში უწდები. იცი რას უზომ მაგათ. მაგრამ ო ძალიან დიდი რაღაცა გამოვტოვე და შეიძლება გამოვტოვოთ. ეს რა არის? ებრაელებივით მიათეძე ვარ ორიენტირებული და მთავარ ხტოვე. ისინი მიათეძე იყვნენ ორიენტირებული. ერთხელ ერთმა პიროვნებამ ჩვენ ეკლესიაში დამისვა შეკითხვა. მიათედია ყველაფერი? რა თქმა უნდა არა. ეს იარავი გაიგოს. ჩვენ ძალიან დიდი კონცენტრირებულებით ვასწავლით მიათედზე. ხალხო გეუნებით ნუში არ ბილებთ აქ რაღაცას. მიტო კი არა რომ მიათედი არ არის ფული, მიათედი არის პრინციპი, აღთქმა, ცხოვრების წესი. და ჩვენ ძალიან დიდი კონცენტრირებულებით ვასწავლით. იმიტომ რომ ამის არ მიცემით, ჩვენ ღმერთს ქურდავ და ღმერთს პარავთ და სულ არ აქვს მნიშვნელობა შენ ადამიანს მოპარავთ ღმერთს. ქურდობა. და ღმერთს არ შეუძლია ქურდები აკურთხოს. მე მინდა რომ ყველანი თქვენ ქურთხეულები იყო და მე კიდე როგორც ერთ-ერთი ადამიანი ვინც ცდილობს ამაში იყოს ერთგული თანაზი არი ვიყო ყოველას ვინც უფლის მოშიშია და მის ძნებას იცავს. დიდება უფალს. და ეს არის ჩვენი სწავლება. ჩვენ ამას ვასწავლით ძალიან მკაცრად.
მაგრამ ამ პიროვნებამ რაღაც ესე ვასწავლით და მისვა კითხვა, მიათედია ყველაფერი, რა თქმა უნდა არა. ეს არავინ გაიგოთ რომ თუ მიათედი დადე და მე მრუშო, ყველაფერი კარგად არის. რა სისულელია. ნებისმიერი რაღაცა რაც არ ღვევს ღვთისმცნებას, პასუხგაცემული იქნება. მიათედი თავის ადგილზე, მრუშობა თავის ადგილზე. თუ მიათედს დადებ და მე წახვალ და ილოთებ, ყველაფერი კარგად არის, იმიტომ რომ მიათედი ხო დადე. მიათედი არ გადაფარავთ ლოცვას. მაგრამ მე ასეთი პასუხი გავეცი. ტელევიზორში იყო ერთი რეკლამა. ჯანმრთელობა ყველაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერი ჯანმრთელობის გარეშე არაფერია. ყვა. რაღაცა ინტო ჩემში. მიათედი ყველაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერი მიათედის გარეშე არაფერია. მრუშობა ყველაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერი მრუშობის გარეშე არაფერია. ამ ცნების დაცვის გარეშე. ნებისმიერი რაღაცა. კაცის არაკაცკლა ყველაფერი არ არის. ეს არ არის მთელი რჯული, მაგრამ მთელი რჯული რო აღასრულოთ, ეს დაარღვი არაფერი არ არის. იმიტომ რომ რჯული არ უნდა დაირღვეს. გასაგებია? და მე ვემზადებოდი. წერილიანებს. რა კი გამრავლდება უჯულებაო? ეს გახდება საბაბი ვიღაცებს დაინგრეს სიყვარული. უსიყვარულოები გახდნენ. მიუტევებლები გახდნენ. შეუბრალებლები გახდნენ. სიმაგრეები აშენოთ, ნგრევა დაიწყონ. ეს გახდება საბაბი. და ხდება კიდეც. მე მინდა დღევანდელ დღეს თქვენი ყურადღება, ჩემი ყურადღება გავამახვილოთ რაღაცაზე. რაზედაც დავიწყე ლაპარაკი. ყოველდღიური საჭიროებების მიღმა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. ამას წინათ ასევე სოციალურ ქსელში ვნახე, პატარა ანიმაცია იყო. მამა ზის ტელევიზორს უყურებს. დაკავებულია. ბავშვი მოდის, მამა ეძახის, ეხლა არა შვილო. მერე მუშაობ სადღაც რაღაცა საკეთებს ძალიან დაკავებულია. ბავშვი მოვიდა უკვე წამოზრდილია. მამა ეუბნება, ეხლა არ მცალია შვილო. მე სადღაც კიდე რაღაცას აქვს ვიღაცას ელაპარაკება ხალხთან, რაღაც შეხვედრა აქვს და რაღაც განხილვა მიდის და კიდე მოვიდა შვილი უკვე თინეიჯერია. მამა ეხლა არ მცალია შვილო. მე კიდე სადღაც არის და ბოლოს შვილი ქუჩაში დგას სიგარეტს ეწევა, დადის რაღაცა და მამა მოვა და შვილო ეხლა აღარა მამა, ეხლა აღარ ჭირდები ეხლა. ამასთან წავიკითხე ასევე ეწერა რომ ეცადე შენ შვილებს ელაპარაკო ყოველ დღე ღმერთზე. თუ გინდა რომ ღმერთს მე მთელი ცხოვრება მაციარ ელაპარაკო. თუ დღეს არ ელაპარაკები შენ შვილებს ღმერთზე, თუ არ ზრუნავრო შენი შვილები ღვთის მცნების თანახმად აღიზარდონ, მე დიდ ხანს მოგიწევს ღმერთთან შენ შვილებს ელაპარაკი რომ ღმერთო, რატო ხდება ასე? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის რასაც ჩვენ ხშირად გგონია რომ ნუ დღეს არ მეცალა. ნუ დღეს ვერ მოვიცალე და ვერ მივხედე ჩემს სულიერებას, ხვალ ვერ მოვიცალე, ზეგ ვერ მოვიცალე და გგონია რომ ეს უკვალო ჩაივლის. ის მნიშვნელოვანი საჭიროებები რაც მე ვთქვი, ისინი არ არიან ამ მახჩობელების მსგავსად. ისინი არასდროს არ გახჩობენ. ისინი არ გახჩობენ არასდროს. მაგრამ ერთ დროს შეეხებ ამკარებს და შეხვალიქით და ისინი დაგხვდებიან იქ. პასუხ გაუცემელი. მოუგვარებელი. გექნება ბევრი მიზეზი, არ მეცალა. მევალეები არ მასვენებდნენ. ესენი არ მიკეთებდნენ. ვერ მოვით, ფული არ მქონდა. მაგრამ კიდე გეუბნებით, ფული, ჩასაცმელი, საჭმელი. ესენი არ არის სიცოცხლე. სიცოცხლე ჩასაცმელზე და საჭმელზე დიდი არის. სული ტაძარზე დიდი არის. ისევე როგორც სიცოცხლე ჩასაცმელზე და საჭმელზე დიდი არის, სულის გარეშე ჩვენ არ ვცოცხლობთ, ჩასაცმელის გარეშე იცოცხლებთ. აი მე მნიშვნელობა მინდა დაგანახოთ. როცა ეკლესიად ვიკრიბებით, აქ ჩვენ რაღაცა რელიგიური რიტუალების ჩასატარებლად კი არ ვიკრიბებით. აქ სწორედ ამისთვის ვიკრიბებით ჩვენ, რომ ეს სიცოცხლე იყოს დანახული და დაფასებული. და კითხვა იყოს დასმული. ვინ ხარ შენ უფალო? მე მინდა ხვალ ვიცოდე ვინ ხარ შენ უფალო. მე მინდა ზეგაც მქონდეს ეს შეკითხვა ვინ ხარ შენ უფალო. მე მინდა კიდე მინდა გიხილო. მინდა შეგიცნო შენ ხარ დიდებული. მინდა ყოველ დღე შენი დიდებულება აღმოვაჩინო და აღმოვაჩინე. ყოველ დღე ვიყო ამაში.
კიდე უფრო მეტად ვიხილო შენი სიღრმეები და არ დავირწმუნო თავი, არ გავიკეთო არ გავიკეთო სახურავი. იმას მიღმა რო ვეღარ დავინახო. მინდა გიხილო, მინდა შეგიცნო. შენ ხარ დიდებული. ძალიან კარგი საგალობელი, მე ძალიან მეხება ხოლმე საგალობელი. და მეორე კითხვა რაც მთელი ჩემი ცხოვრება მინდა მქონდეს. რა გინდა რომ გავაკეთო ღმერთო? რა გინდა რომ გავაკეთო? რა გინდა რომ გავაკეთო? არა მე მიზანი მაქვს, მე ისეთ რაღაცას მოვკიდე ხელი რომ 100 წელი მაქვს დანახული ჩემი თავი. აქ სახსავაშენებ, იქ ბიზნეს დავიწყებ, აქ ამას გავაკეთებ, იქ ამას გავაკეთებ. დავთესავ, მოვიმკი, ჭამე სულო ჩემო ბევრი გაქვს. და ამაღამო ნასესხებს სულს მოგთხოვენ, ასე უთხრე სიმყარს. ამაღა მამას მოგთხოვენ და ვის დარჩება ყველაფერი ეს? თუ ყოველ დღე ამითი ცხოვრობ, ღმერთო რა გინდა რომ გავაკეთო? ერთხელ მოვისმენი ერთ პიროვნებაზე. ეს ძალიან ცნობილი პიროვნებაა. ეს იყო ჯონ ვესლი. მეთოდისტური გამოღვიძების ერთ-ერთი ნოვო პიონერი, მის სათავეში მდგარი. ჯონ ვესლი იყო პიროვნება, რომელიც დაიბადა კონსერვატიულ ინგლისში, სადაც ეკლესია იყო გაყინული და გაციებული. ეკლესიაში მარტო არისტოკრატები დადიოდნენ. და ისინიც ყველაფრის მცოდნეები, ცეცხლგამძლე აგურები. მივიდოდნენ, დაჯდებოდნენ, მათ უკვე ყველაფერი იციან. რელიგიური რიტუალის ჩასატარებლად შეწირავდნენ გარკვეულ თანხას და ბრუნდებოდნენ სახლში ამაყები, რომ ისინი ქრისტიანები არიან. და ჯონ ვესლი, გადაწყვიტა ჯონ ვესლი ასეთი კონსერვატორი თვითონაც. წასულიყო ამერიკაში და ინდიელებისთვის უნდა ექადაგა ქრისტიანული ცხოვრების წესი, რომელსაც თვითონაც მიყვებოდა. გემი, რომლითაც მიდიოდა ამერიკაში, მოყვა შტორმში. და დიდი ალბათობით ის გემი უნდა ჩაძირულიყო. და უყველანი იყვენ პანიკაში. ჯონ ვესლი იყო თვითონ პანიკაში. და გემზე აღმოჩნდა ერთი ადამიანი, ვინც არც ერთი ამ არსებული დენომინაციის ნაწილი არ იყო. ყველასთან მიდიოდა, ყველას უკადაგებდა, ყველას ამშვიდებდა, ყველას ნუგეშსაძლევდა, ყველას ეხმარებოდა. და აღმოჩნდა ერთ-ერთი ძველი პროტესტანტული, რომელიც პატარა ეკლესიიდან იყო. და მივიდა ჯონ ვესლისთან, ეუბნა, ნუ გეშინია, უფალი ჩვენი მწყემსია, ნუ გეშინია, მან თავი გასწირა ჩვენთვის ასე. და კითხვა დაუსვა, იცნობ შენ ქრისტეს? ჯონ ვესლი ეუბნება, მე გამიგია, მე ვიცი მასზე, წამიკითხავს. ესე მე არ გქო რა იცი მასზე. მე კი იცნობ მას პირადად. მე ვიცი რომ ის მოკვდა ჩემთვის. მაგას არ გეუბნები, შენ თავს თუ მაინც იცნობ. და ჯონ ვესლი დაბრუნდა უკან, დამარცხებული და წერს თვითონ. მე მივდიოდიო ამერიკის მოსაქცევად. ვინ მომაქცევდა მე თვითონ? ამის შემდეგ მან დაიწყო ფიქრი, ზრუნვა იმაზე, რომ გაეცნო ქრისტე. არა ცოდნოდა მასზე, როგორც დღეს ბევრს აქვს ეს. დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ვიცით, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ბიბლიები, ძალიან ლამაზი კომენტარიებით, სანიშნებით, ყველაფრით. მაგრამ შეცვალა კი ამ ბიბლიებმა ჩვენი დამოკიდებულება ღვთის წინაშე. ჩვენ უბრალოდ მეტი გავიგეთ მასზე. დღეს გამოდის სხვადასხვა ფილმები, ახლა გამოვიდა ახალი ფილმი იუდა ბენგური. რიმეიკი გამოვიდა ძველი ფილმის ახალი გადაღებით, ახალი სპეცეფექტებით, ძალიან კარგი ფილმია. მოვისმენთ, უყურებთ, წავიკითხავთ. დღე თვე არ გავა რომ ბიბლიაზე ახალი ფილმი არ გადაიღო. მაგრამ შეცვალა კი ამან ჩვენი დამოკიდებულება ქრისტესთან. ჩვენ უბრალოდ მეტი გავიგეთ მასზე. მეტი ვიცით მასზე და მეტი, მაგრამ ამან ჩვენი მასთან დამოკიდებულება არ შეცვალა და ჯონ ვესლიმ გადაწყვიტა თავისი დამოკიდებულება შეეცვალა. განიცადა ზეციდან შობა. განიცადა ზეციდან შობა, იმიტომ რომ ქრისტე შეეხო მის გულს და მის ცხოვრებას. და ერთხელ რომ დაინახა ეს საშინელებაში მყოფი ქვეყანა, რომ ხალხი ეკლესიაში არ დადის და თუ დადის ისიც კიდე არაფერს აღნიშნავს მარტო, დადგა ერთხელ მუხლებზე და დაიწყო ლოცვა და ტიროდა და ამბობდა: ღმერთო, თუ შენ არ მოხვალ ინგლისში, თუ შენ არ მოხვალ ინგლისში, შენ იცი რომ მე მუხლებიდან ვეღარ ავდგები. და იმდენად წრფელი იყო ეს ლოცვა, იმ ნამდვილად დარწმუნებული იყო ღმერთი, დარწმუნდა რომ ეს მართლა ასე მოხდებოდა, რომ ის მუხლებიდან მართლა არადგებოდა. და სასწაულები დაიწყო ინგლისში. ჯონ ვესლი იყო პირველი, ვინც პროტესტანტულ ეკლესიაში მოციქულების დროის მერე ღიაცის ქვეშ დაიწყო ქადაგება. მანამდე ეს არ არსებულა.
და ხშირად 5000 კაცი იყრიდებოდა ერთად. წარმოიდგინეთ ხალხო, ეს არის მე-17 საუკუნე. არანაირი გამაძლიერებელი საშუალება, აქ რაღაცა 70 კაცი ვზივარ და მე მიკროფონი მიჭირავს ხელში. და თქვენ კარგად მოისმინოთ. არ გინდა 5000 კაც ღიაცის ქვეშ ელაპარაკო, ყველანაირი გამაძლიერებელი აპარატურის გარეშე. და იმდენად ეძაბებოდა ხმის იოგები სისხლის დენა ემართებოდა ხოლმე ყელიდან. ნის ლაპარაკობდა, ბევრს ელაპარაკებოდა. სასაული მოხდა ღმერთი შეეხო ამ ქვეყანას. იმის მერე იცი რამდენმა ილოცა ეს სიტყვები. ღმერთო, თუ შედარ მოხვალ დღეს, მე მუხლებიდან აღარავდები, დაიღალნენ და ადგნენ. მიტომ რომ რაღაცის გამეორებას კი არ გთხოვს ჩვენ ღმერთი. ასევე დღეს რატო მოვიყვანე ეს მაგალითი? იცი დღეს რამდენი ლოცულობს? ღმერთო, რა გინდა რომ გავაკეთო? პასუხი არ აქვს. იცი რატო არ აქვს პასუხი? ეს არის ვიღაცის მიბაძვა და არა ის რომ შენ ეს ნამდვილად გინდა. ღმერთო, რა გინდა რომ გავაკეთო? რაღაც პასუხი არ მაქვს, ესე იგი იმას ვაკეთებ რაც მე მინდა. და თან თავს უნიშვიდებ ღმერთს, არაფერი ვთქვით ჩემთვის. დაიწყე მცირედიდან. დაიწყე მცირედიდან. ღმერთო, რა გინდა რომ გავაკეთო? რა გინდა რომ გავაკეთო? რა და გუნდი რომ ასე იღლები, მიდი და ჩაი მოვუდო. ერთვი. კვირა დღეს. გამოყავი შენ თავი ამისთვის. უ! თვითონ რა ვერ მოიდუღებე? ერთი ებრაელი თურმე რაღაცაზე დააპატიმრეს და გაგზავნეს იძულებით შრომაზე. მივიდა და აქ გამომაგზავნეს. შეხედა მომდა. აი ლაფატკაო და იმუშავე. მატორი სადაა შეკითხება? მოგrundeze. ვაი, ეს ებრაელები რა თქო გადატრიალებული ხარ? სად გინახიაო ლაფატკა მატორი თუ? შენ სად გინახია ებრაელი ლაფატკი თუ ესე უნდა? ხშირად ესე არის. რო ეყვი ცოცხი. უ! გინახი ვარ მე ცოცხი დროდის მე? სად გინახი ეგ და ცოცხი? არა და სახში ილოცა, რა გინდა რომ გავაკეთო? თუ გინდა დაიწყე მცირედიდან. დაიწყე. ამას ხმამაღლავი ლოცვა არ არის საჭირო. უბრალოდ გადაწყვიტე რომ დღეს რაღაცა გააკეთო. რაღაცა გააკეთო ღმერთისთვის. იცი, ჩვენი ოთახები სულ დასალაგებელია. გადაწყვიტე დაფარულში რაღაცა გააკეთო ღმერთისთვის. იცი, ჩვენ ოთახებს საკვირაო სკოლაში ბავშვები შეგყავს მტვერში. ვაწამებთ ჩვენ შვილებს იმისი გულისთვის რომ ნებისმიერი აქ მჯდომი ადამიანი არ მოითმენდა ამას თავის სახლში არ მოითმენდა წავიდოდა ისესხებდა მიდგებოდა ხელოსანს მოიყვანდა გააშმა რაღაცას იზავდა ჩვენ მითმენთ და მიზეზი რა არიცი არიცია მე რო დავრეგე მას არიცი არავინ არიცის არავინ არ იცის. მე არ მიყვარს და არ მიყვარს კი არა, ვერ უსმენდი ხოლმე ამ კაცის ქადაგებას და მსახურებებს, მაგრამ ერთი რაღაც მომეწონა. სანდეი ამბობდა ერთხელ. არ იცი? პრობლემა არ არის. გასავლით. არ შეგიძლია? ესეც არ არის პრობლემა. ესეც არ არის პრობლემა, დაგეხმარებით, მაგრამ არის ერთი რაღაცა, რაც არაფერი არ გიშველის. არ მინდა. რო არ გინდა რაც გინდა იყოს. აი სწორედ ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ეკლესია არ არის პროკურატურა. ეკლესია არ არის სამართალ დამცავი სტრუქტურები, რომ ვინმეს რამე აუკრძალო და ვინმეს რაღაცა გააკეთებინო ძალით. ბიბლიამოს არა იძულები და არა ძალდატანებით, არამედ როგორც თითეულმა აირჩია ვინაიდან სიხარულით მიმცემი უყურს ღმერთს, მაგრამ ჩვენ გვაქვს უფრო ძლიერი იარაღი. ვიდრე იძულება არის და ვიდრე ჯოხი არის, ეს არის სწავლება. ეს არის ღმერთის სიტყვა. იესო ქრისტე ამბობს, რომ მე არ ვიქნებიო თქვენი მოსამართლე. არამედ სიტყვები, რაც გითხარით, ის გაგასამართლებ თქვენ. სიტყვებს, რასაც დღეს ისმენთ, ეს სიტყვები იქნება შენიც, ჩემიც და თითეული ჩვენთაგანის მოსამართლე. როცა დავდგებით ღვთის წინაშე და ვიტყვით, რომ მე არ ვიცოდი, მე არ მეცალა. მე სხვა საქმე მქონდა. მე დაკავებული ვიყავი. მე ვზრუნავდი. იცი მე რა ადამიანები მე ჩემი საქმე მაქვს. დაანებე შენ საქმეს თავი ცოტა ხნით და მოდი უფლის საქმეზე იფიქრე.
გახსოვთ ერთი ბიჭი მივიდა ქრისტესთან და უთხრა გამოხვები როგორ წავალ мама ჩემს დამარხავ ქრისტე მოუბრუნდა მსგავსი რაღაცა როგორ უნდა უთხრა ადამიანს წარმოგიდგენია რა სასტიკი იყო ჩვენი უფალი მოუბრუნდა мама ყავს მკვდარი დასამარხი და უნდა წავალ დამარხავ და გამოკვები უნდა აცალე მკვდრების დამარხვა შემდეგ მოუკრები ანუ მოდი მეორე ავიღო ძალიან მნიშვნელოვანი ქრისტიანობის ვისაც თავის დედა, თავის мама, თავის და, თავის ძმა, საკუთარი თავი, ჩემზე მეტად უყვარს, ვერ იქნებაო ჩემი მოწაფე. რა პატივ მოყვარეობა არის? მაგრამ ეს ასე არ არის. იმიტომ რომ დედა, ძმამაც და ძმაც და ყველაფერი მისგან გამომდინარეობს და თუ სიცოცხლის თავს კარგავ, ესენი ხო ისეთ დაგარგულები არიან. ამიტომ არის მთავარი უნიშნელოვანესი ერთი რაღაცა ჩასაცმელისთვის რომ თავი მოიკლა, რაღაც გინდა ის ჩასაცმელი. კუბოში რომ ლამაზად გამოიყურებოდე? ადრე წლების წინ გავცელდა სოციალურ ქსელებში პატარა ანიმაცია წერილი ღმერთთან. საკითხული გექნებოდ. ადამიანებიო თავის ჯამრთელობას კარგავენ იმისთვის რომ იშოვონ ფული და მეორე ფულს ხარჯავენ იმისთვის რომ აღიდგინონ ჯამრთელობა. ჩვენა მოჯადოებულ წრეზე ვტრიალებთ. ჩვენა თელი ცხოვრება ოცნებობენ იმაზე რომ გაიზარდონ და რომ გაიზრდებიან მეორე მიტირიან ბავშვებას. ეს ჩვენ ვართ. ეს ადამიანები ვართ. კიდე ერთხელ ვამბობ, რომელი უფრო მნიშვნელოვანია, სიცოცხლე თუ სახლი? რა თქმა უნდა, სიცოცხლე. სულ რომ გამოქვაბულში ცხოვრობდე, ხო ის უფრო მნიშვნელოვანია, რომ სიცოცხლე გქონდეს. იესო ქრისტე ამბობს, მე მოვედი, რათა სიმდიდრე გქონდეთ და უხვად გქონდეთ. ამენ. არა, ბიბლია ამბობს, რომ მე მოვედი იმისთვის, რომ სიცოცხლე გქონდეთ. და უხვად კონდეს. ეშმაკი კი მოვიდა იმის რათა მოიპაროს, მოკლას და მოსპოს. მაგრამ მე მოვედი იმისთვის, რათა სიცოცხლე კონდეთ და უხვად კონდეთ. სიცოცხლე აღმატებულია ფულზე და ჩასაცმელზე და საჭმელზე და კომფორტზე და ყველაფერზე. ამიტომ ჯერ ქრისტიანოს ჯერ ამაზე იზრუნეთო. უწინარეს ყოვლისა ეძებეთ ეს. და დანარჩენი მერე ესენი თავთავის ადგილზე დაალაგდება. მოდი გავიგოთ. და ვეძებო ჩვენ ცხოვრებაში ვინ ხარ შენ უფალო რა გინდა რომ გავაკეთო მე მინდა გემსახურო მე წინა მსახურებაზე ვილაპარაკე თემა გამოსვლის 23 თავის 25 მუხლე ემსახურე უფალში ღმერთს ემსახურე უფალში ღმერთს ემსახურე უფალში ღმერთს გიკურთხებს ტურსა და წყალს და არ გაიჭაჭანებსო შენში ავადმყოფი დღეს მე ვილაპარაკობ და მინდა ბოლოსკენ უკვე როცა ზიარებაზე გადავა იცი დღეს წამოჭერი ერთი პრობლემა. შეიძლება ემსახურებოდე. შეიძლება რაღაცას აკეთებდე. მაგრამ თუ შენ არ ხარ მგზნებარე შეყვარებული. იმიტომ რომ ყველაზე დიდი მგზნება როცა მოვიდნენ ქრისტესთან. მე ხშირად ვსვავ ხოლმე შეკითხვებს. და ამას წინა სოციალურ ქსელშიდაც იყო გამოკითხვა პირველი მგზნება. ყველა რაღაც კი. 99%-მა ქუჩაში გააჩერეს და დაუსვა ჟურნალისტ მე შეკითხვა ყველ ისა ორნაირად იყო დასმული ყველაზე დიდი მცნება და პირველი მცნება პირველი მცნება არაკაცკლა არიმრუშო არაკაცკლა 99%-მა ეს პასუხი გასცა არა და პირველი მცნება არის მე ვარ უფალი შენი ღმერთი რომელმაც გამოგიყვანა ეგვიპტის მონობიდან არ გაიჩინო სხვა ღმერთებიო ღმერთი არის ერთგული ღმერთი არის მოშურნე ღმერთი არ დაქთმობს არ გაგანაწილებს სხვასთან ღმერთი არ გაპატიებს მრუშობას. შეუძლებელია ცოლი ერთდროულად რამდენიმე კაცის ცოლი იყოს. ეს მრუშობა არის. ღმერთი ამბობს რომ მე არ გაგიშვებ, იმიტომ რომ მე ვარ ის, შენ ხარ ჩემი სიყრმის ცოლი და მე არ გაიჩინო სხვა არ იყოს სხვა ინტერესი შეცხოვრებაში. ნუ გამყოფ, ნუ გამანაწილებ ვიღაცასთან. ეს არის პირველი მცნება, ყველაზე მთავარი და ყველაზე დიდი მცნება იგივე არის. ყველაზე დიდი მცნება ეს სერია მეორე რჯულის მეექვსე თავის მეხუთე მუხლში. მეოთხე მუხლი ამბობს შმა ისრაელ ადონაი ელოჰენუ ადონაი ეხად ისმინე ისრაელ უფალი ჩვენი ღმერთი ერთი უფალი არის და მეხუთე მუხლი ამბობს შეიყვარე უფალი შენი შეიყვარე დავალება არის შეიყვარე
გამოწვევა არის, მოთხოვნა არის და შეიყვარე უფალი ღმერთი შენი, შეიყვარე პროცესი არის. ეს კი არ არის რომ მიყვარს, არა. დღეს ხო გიყვარს, ხვალეთ კიდევ უფრო მეტად შეიყვარე. ზე კიდევ უფრო ღმაცადი, მასზე კიდევ უფრო მეტად შეიყვარე. ეს გამუდმებული, დაუსრულებელი პროცესია. შეიყვარე უფალი ღმერთი შენი, მთელი შენი გულით, მთელი შენი ძალით, მთელი შენი არსებით. აი სად უნდა იყოს ძალისხმევა და ხარჯული. სად უნდა გამოიყენო მთელი ძალა. სად უნდა აი სისხლის უკანასკნელ წვეთამდე, ბოლო ამოსუნთქვამდე, სად უნდა იაქტიურო. შეიყვარე უფალი შენი ღმერთი. ახლა მეორე შეკითხვა. როგორ უნდა მიყვარდეს? როგორ უნდა გიყვარდეს? იცი? ქორწილზე, როცა ჩვენი ქორწილი იყო, 23 წლის წინ, გვადღე გრძელებდნენ. როგორც ახლა გიყვართ ერთმანეთი, ასე გიყვარდეს მთელი ცხოვრება. თამრიკოს ხუჯერ ვიყავი შეხვედრილი. მეთქი მწყევლია თუ რას მიშვებია. მაგრამ სიყვარული, რაც მართლა სიყვარული, განამაშინ არ მიყვარდა, მიყვარდა, მაგრამ ეს იყო ეიფორია. ეს იცი, ეს იყო მაი ჯერ კიდევ ეს იყო მირაჟი, ეს იყო ილუზია. ერთი ამერიკელი გვასწავლიდა. დავქორწინდითო ძალიან დიდი ემოციებით, ძალიან დიდი სიხარულით, დილით გავახილე თვალები და ვიკივლე, ვაიმე, ვინ არის ეს გაბურძგნული ქალი? ვინ მიწევს საწოლში? იმიტომ რომ ჩემ ცოლს ხვდებოდი, გაპრანჭულს, მაკიაჟი, ძალიან ისე, აღა დავინახე ბალიში აუფეთქ და ვინ არის ეს? იმიტომ რომ ის ილუზია და მირაჟი, იცი როდის მთავრდება ხშირად. როგორც კი პირველი პრობლემა ჩდება, როგორც კი საჭიროება, რატო არ არის ჩემთან სასმელი გარეცხილი ან და რატო არ არის ეს ასე? იქ მთავრდება ხშირად ყველაფერი. მაგრამ მე მადლობას ვუხდი ღმერთს, რომ ჩვენი სიყვარული კი არ შემცირდა, წლებში იზრდება. და მადლობას ვუხდი ღმერთს ამისთვის. იცი, რაც მეტად იცნობ, რაც მეტად მეტ თვისებებს აღმოაჩენ, მეტ რაღაცებს აღმოაჩენ, და ეს უფრო და უფრო, უფრო და უფრო გაფეთქებს. შენ შინაგანში აი ამ გრძნობას კიდევ უფრო მეტად აღრმავებს. როგორ უნდა გიყვარდეს ღმერთი? როგორ უნდა შეიყვარო ღმერთი? იცი როგორ? უნდა გაიცნო. მასთან უნდა იყო ახლოს. და რაც მეტად აღმოაჩენ მას, მით მეტად აღფრთოვანდები მისით. რაც მეტად ღრმად წახვალ, მით მეტად აღმო, მაგრამ ქრისტიანებმა დიდი დანაშაული დაუშვით. აღარ ვეძიებთ. დავასრულეთ ძიება. ჩვენ ჩავთვალეთ რომ ვიცნობთ ღმერთს. ჩვენ ჩავთვალეთ რომ ღმერთი ასეთია და ვსიო. ჩვენ შევკარით რაღაც ხუთი და ჩავსვით ღმერთი შეიძლებაოთ, ჩვენი ღმერთი ასეთია. მაგრამ ღმერთი კიდევ ამბობ, ამოუწურავი, დაუსრულებელი დიდებულება არის და რამდენადაც ღმერთი ჩავკეტეთ ხუთში, დამთავრდა ჩვენი სიყვარულიც. ჩვენ წაკითხული ჩავთვალეთ არსებულად და ვამბობ, ჩვენ გვიყვარს. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ხარ რომ მართლა გიყვარს? თუ გიყვარს, რატო გაყავი სხვასთან ეს? თუ გიყვარს, რატო გაქრა შენი ლტოლვა მის მიმართ? რატო გაქრა შენი ინტერესი მის მიმართ? იცი, მე ვინც მიყვარს, მას სიზმარში ვხედავ. მე ვინც მიყვარს, მისკენ ლტოლვა მაქვს, მე მისკენ გული მიმიწევს. ორ შეკითხვას დაგისვა. ერთ შეკითხვას უფრო სწორად. ვინ გინდა რომ სახში იყოს შენთან? ვინც გიყვარს თუ ვის გეშინია? ვისიც მეშინია, რა თქმა უნდა, ვისურვებდი რომ ის არ მოვიდეს შემთან. მაგრამ ვინც მიყვარს, მასთან მინდა. მასთან გული მიმიწევს და ვინც მიყვარს, მეშინია კიდეც. რატო მეშინია, იცი? მეშინია რომ რაღაცამ არ დააზიანოს შემი მასთან კავშირი. მეშინია რომ რაღაცამ არ ატკინოს გული. მეშინია რომ რაღაც არ გავაკეთო ისეთი, რაც ამ ძვირფას ურთიერთობას დაანგრევს და გააფუჭებს. გასაგებია? მე ვიცით, მეშინია. მის, რა თქმა უნდა, მას ვერიდები. ჩემთვის ძალიან ხშირად რთული ყოფილა მსახურებაზე ყოფნა. იმიტომ რომ არის რაღაცა, რაც ვერ მოაგვარე, ვერ გააკეთე. სიტყვა თქვი და ვერ იყო ის ისე. ძალიან რთული არის ეს. იცი, ვისიც გეშინია და პანიკური შიში გაქვს, ისურვებდი რომ ისინი ცხოვრებაში არ ყოფილიყო. მაგრამ ვინც გიყვარს, სულ მასთან გინდა. და ჩვენი პრობლემა, იცი რა არის ხალხო? ჩვენ შევწყვიტეთ ძიება. რამდენადაც შევწყვიტეთ ძიება, შევწყვიტეთ აღფრთოვანება. რამდენადაც შევწყვიტეთ აღფრთოვანება,
ჩვენ ვართ იცი როგორ როგორც ცოლქმარი ცხოვრებამ რო დაანგრია სიყვარული და ფორმალურად რო ცხოვრობენ ერთად საერთო რაღაც არ ვაკავშირებ შვილები მეტი არაფერი აი ეს არის საშინელება ეს არის საშინელება არა და თუ გაიხსენებ წლებში წლების წინ ისინი მგზნებარე შეყვარებულები იყვნენ მაგრამ რაღაცა მოხდა დაინგრა ყველაფერი იმით ვიღაცამ რო რაღაცა არ თქვას არიან ერთად მაგრამ სინამდვილეში არაფერი აღარ არის ის ეფესოს ეკლესიას ეუბნება ქრისტე შენ სასაყვედუროდ ისმაავსო რომ მიატოვე შენი პირველი სიყვარული მოდი გადაშალეთ გამოცხადების წიგნი მეორე თავი так წერია ეფესოს ეკლესიაზე იესო ქრისტე ეუბნება ასეთ რაღაცას მეორე თავი პირველივე მუხლიდან არის ეფესოს ეკლესიას წერს ეფესოს ეკლესიის ანგელოზ მისწერე ასე ამბობს ვისაც 7 ვარსკვლავი უპყრია თავის მარჯვენაში და დადის 7 ოქროს ლამპარ შორის ვიცი შენი საქმეები შენი შრომა და შენი მოთმინება და ისიც რომ არ შეგიძლია ბოროტთა ატანა და გამოსცადე ისინი რომლებიც თავის თავზე ამბობენ რომ მოციქულები არიან და არ არიან და ხpowe ისინი ცრუებად და გაქვს მოთმინება და ბევრი გადაიტანე ჩემი სახელის გულისათვის და არ დაიქანცე მაგრამ არის ერთი მაგრამ შენ საწინააღმდეგოდ მაქვს ის რომ მიატოვე შენი პირველი სიყვარული მაგრამ იცი მიუხედავად იმისა რომ ერთგული ხარ მიუხედავად იმისა რომ მიძღვნილი ხარ მიუხედავად იმისა რომ ეკლესიაში დადიხარ მსახური ხარ მაგრამ არის ერთი მაგრამ რომ მიატოვე შენი პირველი სიყვარული სიტყვა ეფესო მოდუნებას ნიშნავს სიტყვა ეფესო მოდუნებას ნიშნავს იცი წლები არ ანელებს სიყვარულს ამინ რამდენიმე თვის ერთი თვის წინ დაახლოებით გარდაიცვალა პასტორ მამუკას მამა 4 თვის წინ გარდაიცვალა მისი დედა მამუკას დედა ამ კაცის ძმა და როცა ამ კაცს ასაფლავებდნენ ყველა ის და იგივეს ამბობდა ვერ გაუშვაცოლეო. იმდანად უყვარდათ ერთმანეთი, საჭმლის ჭამას დაანება თავი. ის რო გარდაიცვალა, მე აქ ვერ ვიქნები. და 4 თვეზე წავიდა. 84 წლის ერთი იყო და 87-ის მეორე. წლები არ ანგრევს სიყვარულს. ტყუილია, ვინც ამბობს, რომ მოგეწყინა ერთმანეთი. ეს იმიტომ მოგეწყინა, რომ თქვენ რაღაცა დაასრულეთ. არასწორად, თორე თუ სწორი ცხოვრებით იცხოვრეთ. თუ უფალს სწორად მოძებნი, შენ მგზნებარე შეყვარებული იქნები. უფლის წინაშე. იმიტომ რომ ბიბლია ამბობს, შეიყვარე უფალი შენი. შეიყვარე დღე, შეიყვარე ხვალ, შეიყვარე ზე, გიყვარდეს ყოველ დღე და აქ წერია, შენ საწინააღმდეგოდ მაქვს ის, რომ მიატოვე შენი პირველი სიყვარული, გამოსავალი რა შეარეს. და მეხუთე მუხლი, და ამიტომ გაიხსენე, საიდან ჩამოვარდე. გაიხსენე დღეები, როცა პირულად შეგეხო ღმერთი. მე მახსოვს ერთხელ საჩხერეში გამოგვიძება რომ დაიწყო ძალიან ბევრი ხალხი მოდიოდა ხოლმე მსახურებაზე და ერთხელ ერთი ბიჭი მოვიდა სწრემლებით მოინანია. აი დაბლა იყო დამხობილი ბღაო და ტიროდა ეს ბიჭი და ჩვენ ვილოცეთ და უფალი შეეხო და განიკონა წამოდგა ესე გახარებული არის ბწყინავს კაცი. და იცი როგორია ყველაზე ხვევა ყველას ხოც და უდიდება ღმერთს ერთი მოვიდა. ცეც გამძლიაგური. უკვე აი გაციებული ღუმელი გაყინული უკვე ლოლუები როგორ ჩამოგიდებული მოვიდა ხელი დაარტყა გიხარია ძმაო ესე უნდა კი დიდება უფალს ესე უნდა მეც აგრევი ხარ ანუ მეც აგრევი ხარ შენ ჩემნაირი გახდებიოთ მეთქი რა წევლი ამ კაცს რა შენც ასეთი უნდა იყო და ყველა ასეთები უნდა ვიყოთ ყველა ხთოვანები უნდა იყო ყოველ დღე, იმიტომ რომ ჩვენი უფალი ამის ღირსია ნამდვილად. ამინ. ამინ. თუ ეძებ და თუ დადიხარ და თუ იკვლევ, შეუძლებელია მისით არ ხთოვანდე. დაიყო ხთოვანებული, ამიტომ წერილი ამას გაიხსენე, საიდან ჩამოვარდი. გაიხსენე შენი დღეები, გაიხსენე შენი განკურნება, ის რო ღმერთი შეგეხო, ის რო ღმერთმა გაპატია, ის რო აიღე კვერთხი. შენი სულიერი კვერთხი და შეხედე იმ
ნაჭდევებს კვერთხზე რომ რამდენჯერ იყო შენ ცხოვრებაში ღმერთი, რამდენჯერ დაგეხმარა, რამდენჯერ როცა არავის არ ესმოდა, როცა შენს გვერდით მდგომს არ ესმოდა, როცა ახლობელს არ ესმოდა, შვილს არ ესმოდა, ცოლს არ ესმოდა, ქმარს არ ესმოდა და მან რო გაგიგო. ის რო შეგეხო, ის რო შენთან გაიხსენე ესენი, მისი ხელი არ დამოკლებულა. მას დღესაც უყურხა. ის დღესაც გელოდება. მე უყურებ, იცი, უყურებ გუნდს. უყურებ გუნდს და დიდი ტკივილით ვამბობ. מחარებს რომ გუნდში ახალი სახეებია. მე მაქვს მოწმობა ძალიან ბევრზე აქედან. ველაპარაკე კიდეს რამდენიმე, მე ვიცი რომ ესენი დიდ საქმეებს გააკეთებენ, მაგრამ რამ ტკივა იცი? ამას წინა სახში ნახე სურათი. და ნახევარი იმ ხალხისა, ვინც მათ ადგილზე უნდა მდგარიყო აღარ გადაგა. ეს მტკივა. იცი რატომ მტკივა? ღმერთი მათ ისევე ლოდება, ისევე ქელოდება. იყო დრო როცა ისინი აღფრთოვანებულები, შეყვარებულები, ფეხი დადიოდნენ ერთი უბნიდან მეორე, როცა არ იყო სხვა საშუალება. ჩაის ძლივს ვადუღებდით ხოლმე იმის გულისთვის, რომ არ გავყინულიყავით რეპეტიციების დროს. დღეს გათბობა, კონდიციონერი, მანქანები, ყველაფერი საშუალება გვაქვს, მაგრამ რაღაც გაქრა, რაღაც დაიკარგა. გვაქვს საშუალება, მაგრამ აღარ არის ის ცეცხლი. განა ის ცეცხლი აღარ არის. ჩვენ გავხდით სხვანაირები. რა მოხდა? რა მოხდა და ის მოხდა, რომ აღარ ვეძებთ. სხვა რაღაცეებით დავკავდით. სხვა საზრუნავები გაგვეჩდა. მე არ დამავიწყდება, როცა ამ ინსტრუმენტს ისე ვყიდულობდით. ეს ჩემთვის ეს ინსტრუმენტი არ არის ხალხო. ეს ჩემთვის მოწმობა არის და როცა ამ ინსტრუმენტს აღარ გამოვიყენებთ, მე მინდა ეს ინსტრუმენტი კედელზე დავკიდოთ ჩვენს ეკლესიაში. როგორც სიმბოლო სიყვარულის. მიტომ როცა ამას ვყიდულობდით, მე ვიცი რას ვაკეთებდით. მე ვიცი რას აკეთებდნენ. მე მახსოვს, მაშინ ესენი ყველანი პატარები იყვნენ, როგორ მივიდნენ პასტორთან, წაგვიყვანენ რა მანქანით, ჩავიდნენ თბილისში, ეს იყო 90-იანი წლები, დაქცეული, დანგრეული, უგზოობა, უშუქობა, იყიდეს მეორადი ტანსაცმელები, პასტორ ხვიჩას მოქონდა ესე, ჩაალაგეს მანქანაში, ჩამოიტანეს, მოდიოდნენ ხალხთან და იყიდე რა, ორლარა ძვირად იყიდე, გეხვეწები და ყიდდნენ და საწყისი საბაზისო თანხა აქიდან აგროვდა. იყვნენ ადამიანები, ვინც წავიდნენ, ვიღაცამ ხალიჩა ჩამოხსნა თავის სახლიდან. ერთი მივიდა და დედამისს ეუბნება, მე ხო ბეჭედი შენ ხო მაჩუქეო, იმიტომ რომ როცა დავქორწინდები, როცა გავთხოვდები, მაშინ უნდა მქონოდა ეს. მინდა გავყიდო, დედამისს მოუთხრა, ოღონ არ გაყიდვი და ფულს გაძლევ. და ესე, ვიღაცამ კიდე არ გზის ფული აგროვა, ის საყულაში და შეწირა. მე ვიცი ის მსხვერპლი, რას აკეთებდნენ და რას ვაკეთებდნენ. იმიტომ ვიღაცამ ჯართები, რა ვიცი, ძალიან ბევრი ფაქტები. ეს ინსტრუმენტი არ არის, ეს სიყვარული სიმბოლო არის, იმიტომ რომ ეს ჩვენ გვინდოდა. დღეს იცი ამის ყიდვა ძალიან ადვილად შეგვიძლია. ყველანაირი პრობლემის გარეშე. მაგრამ ი უბრალოდ ტკივნეული რა არის, ის აღარ არის. ის აღარ არის. დღეს შეიძლება ეს რომ ვიყიდოთ ვიღაცამ გაგასამართლოს, რა საჭირო იყო ეს? დღეს ამბობენ, შენობა არის ღმერთი? არა, შენობა არ არის ღმერთი. შენობაშია ღმერთი, არ შენობაში არ არის ღმერთი, მაგრამ ღმერთი შვილები არიან შენობაში. და ღმერთს უნდა რომ ისი შვილები. იცი, თქვენ როგორ ახლა ხიჭვიან სკამზე იჯდეთ. იყო ხოლმე ესე. მაგრამ ერთხელ ერთი პიროვნება, რომელიც იყო განათლებული, ძალიან უყვარდა მუსიკა, მოვიდა ეკლესიაში და აღმოჩნდა, რომ ჩემი ძველი მუსიკალური გემოვნება და იმის დაემთხვა ერთმანეთს. ისიც უსმენდა როკს. მე ვუთხარი, ე შესაწყალო, მე ვუთხარი ეგენ გადავყარე ყველაფერი, მე ვუთხარი ესეთ კოლექციებს გაგიჟდა და რა გადაყარეო მე. რატო გადაყარე და ჩემთვის მოგეცე. მე არ გიცნობდი მე ვუთხარი. რა სისულელია მეთქი და კასეტა მქონდა. იცი, რელიგიური ადამიანი ხშირად ფასეულობებს აღარ უყურებს. იმდენად ხარ აღფრთოვანებული, რომ მნიშვნელობა აღარ აქვს ისე რა არის ის. და ამოვიღეს საგალობლის კასეტა სინთეზატორზე, სათამაშო სინთეზატორები რო არის ჩაწერილი, სამი აკორდი რო მეორდება სულ. და მე ვთქვი, აი ჩვენ რას უსმენთ მეთქი, აი მუსიკა, მეთქი ამას მოუსმენი. და ეცერაზე თქება დიდება ამ საგალო იმაზე, კასეტაზე. ორი დღის მერე მომიტანა. მე ვთქვი, როგორი იყო მოუსმენი მეთქი და ისე დარწმენილი მიყურებს, ხო მოუსმენი მომთხრა. და როგორ მოგეწონა მეთქი და არ გეწკინება უროს სიმართლე გითხრაო. მე ვთქვი, მითხარი. აღმოსეთ ახი თუ ქებადიდებასო მეთქი რა სიცვლი არ არის მოსმედიდოთ ქებადიდებასო რომ ლაპარაკობ აკორდის აღება მიიწნა იწოდეო რა არის ეს რა საშინელება იყო
რაღაცა დაიბადა ჩემში და გამიჩნდა ოცნება. მერე მოусმინე ვიღაცა მოიტანა გადაწერილი უხარისხო ჩანაწერი ვიდეოზე ერთ-ერთ ეკლესიაში საზღვარგარეთ ხებადიდება. რო დავინახე და პროფესიონალური ორკესტრი უკრავდა. მეთქი ჩემს გულში გაჩნდა ოცნება. მეთქი ღმერთო. მე დღეს ეს ამოცნების აღსრულებას ვხედავ, მაგრამ აქ არ დამთავრებულა ჩემი ოცნება. თქვენ აი აქ რომ ზივართ და ეს მოგცა ღმერთმა, რაღაც ნაწილს ვხედავ ჩემი ოცნების აღსრულებას. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი. თუ კიდევ უფრო მეტად შევიყვარებთ, კიდევ უფრო მეცნებით. იყო დრო, როცა ჩვენ ვლოცულობდით ამ ქალაქისთვის. ჩვენ ვლოცულობდით. მე ვიცი, რომ ამ ქალაქში შეცვლის ღმერთი. ჩვენი სიყვარულის გამო. თქვენ თაობას შეცვლის ღმერთი. თქვენი სიყვარულის გამო. თქვენი მიძღვნის გამო. თქვენი ერთგულების გამო. დიდება უფალო ღმერთს.